კი, რა თქმა უნდა. რა გახდა სულ ერთიანობაზე? მთავარი პრობლემა არის ნდობა რა, მთავარი პრობლემა ნდობა არის, მე სულ ვიძახი მაგას, რომ მთავარი პრობლემა არის ნდობა. ერთადერთი მოვალეობა დღეს ოპოზიციას რაც აქვს, არის მაგის გაკეთება. შექმნას ალტერნატივა. მანდ არის რაღაცა ტექნიკური საკითხები, რომელიც არის გადასაწყვეტი და მე მაქვს ჩემი ხედვა, ვიღაცებს სხვა ხედვა აქვს, ვიღაცას კიდე სხვა ხედვა აქვს და სამი წელი ილაპარაკებს. არა, ეს არ გაგრძელდება სამი წელი. მე ზუსტად ვიცი, რომ ბევრი დრო არა მაქვს, ცოტა მაქვს დარჩენილი, არც ბალამუტისთვის ცალია, არც მაიმუნობისთვის ცალია. ცოტა მაქვს დარჩენილი, გულისხმობ დაგიჭერე. ნუ დიდი მაღალი ალბათობაა იმისი, რომ მე ისე უკან შემაგდო. არანაირი აზრი ამ ერთობას არ იქნება, თუ ეს ერთობა ვერ მოახერხებს ან გამოკვეთოს, ან აირჩიოს ლიდერს. ამის შანსი რამდენად არსებობს? თუ ეხლა ამ წუთში მაგის პერსპექტივასაც ვერ ვხედავ, მაგრამ იმიტომ კი არა რომ მაგის პერსპექტივას ვერ ვხედავ. რატო საკუთარი თავის რავი, 5 რო იყოს და 10 რო იყოს და 20 რო იყოს, მე გინდა მე წარმოგიდგენია ეგეთი ერთი. არა, წარმოგიდგენს არა, კონკრეტულად ვიძახი, აი საკუთარი თავის არ გჯერ რა. და რატო არ ფიქრობ, რომ შეიძლება ქონდეს ეს ამბიცია და ჯანსაღი იყოს ეს ამბიცია? რომ გახდე ლიდერი. არარეალისტური ამბავი მგონია, იმიტომ რომ რაც ჩემ წინააღმდეგ პროპაგანდას აქვს ნამუშევარად წლების განმავლობაში, შენ არ იცი ამ ქვეყნის საზოგადოების სხვადასხვა სიმაგრეში მე როგორ ვარ გაშავებული. ნახავდი ალბათ თქვენი ყოფილი თანაპარტიელის ვახტანგ მეგრელიშვილის პოსტს. ფაქტობრივად ისე გამოდიოდა, რომ მითხრესო დამიდასტურესო, რომ კიო ივანიშვილისგან გვაქვო გარანტიებიო. ჩემთან მიმართებაში ეკითხვა საერთოდ არ დაუსვია, რამე გარანტიები მაქვს თუ არა ბიძინას. ანუ არაფერს არ აკეთებს და არაფერს არ ლაპარაკობს ისეს, რომ მაგას სახლთან დახვდნენ ტიტუშკები და მე სახლთან ნიღბიანი ტიპები ხვდებოდნენ და იარაღის გამოყენება დამჭირდა ორჯერ, მათ შორის ერთხელ ჰაერში სროლა დამჭირდა, რომ გადავრჩენილიყავი. მოგესალმებით, მე ვარ ჟურნალისტი მერაბ მეტრეველი და ეთერშია გადაცემა პოლიტქალაქი. დღეს გადაცემაში ვისაუბრებთ თემაზე, რამდენად შეუძლია ოპოზიციას გაუწიოს წინააღმდეგობა ბიძინა ივანიშვილს. რამდენად შეუძლია ოპოზიციას შექმნას ერთიანი ალტერნატივა, რამდენად შეუძლია გაერთიანება მას. როგორც იცით, დღეს ბევრი საუბრობს, რომ ერთადერთი საშუალება დაუპირისპირდეს ოპოზიცია ივანიშვილის ხელისუფლებას არის ერთობა. თუმცა ამ ერთობის მიღწევა ოპოზიციაში ვერ ხერხდება. წლებია საუბარია ერთობაზე, მაგრამ ჯერჯერობით არაფერი არ გამოდის. ერთ-ერთი მთავარი ფიგურა, ვინც ერთობაზე საუბრობს და ეს მიაჩნია ერთადერთ გამოსავლად, არის ზურა გირჩი ჯაფარიძე, რომელმაც, როგორც იცით, ციხე სულ რამდენიმე დღის წინ დატოვა. დღეს ჩვენ გადაცემის სტუმარი სწორედ ის იქნება და მასთან ოპოზიციის ბრძოლის სტრატეგიაზე ვისაუბრებთ. მოგესალმებით ზურა. სალამი. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მადლობა მოწვევისთვის. ჩვენი პირველი შეხვედრა ციხიდან რაც გამოხვედი და ესეთ ფორმალურ გარემოში თორე. ფორმალურ, ხო, ინტერვიუს ვიზამთ. მარშებზე ვხვდებით ხოლმე. მარშებზე ვხვდებით კი და მაინტერესებს აი რაც გამოხვედი მას მერე ქართულ პოლიტიკას ში რაცაც ხედავ, რამე შეცვლილია უარესობისკენ არის, უკეთესობისკენ არის, ძირითადად ოპოზიციის მხარეს ვთქვი, მაინტერესებს. აა კი, როგორ არა, შეცვლილი არის. მე მგონი მაინც ჯამში უკეთესობისკენ არის რა. იმ გაგებით, რომ რასაც ველაპარაკები ახლა ადამიანებს, რაზეც წლებია მე ვსაუბრობდი, რომ ძალების გაერთიანება არის პრინციპულად მნიშვნელოვანი, მაგაზე მგონია, რომ ბევრად უფრო იოლი არის კონსენსუსის მიღწევა, იმიტომ რომ ვისაც ველაპარაკები, მაგაზე ყველა თანხმდება. შეიძლება განსხვავებები იყოს რაღაცა ტექნიკურ დეტალებში, რა ფორმით უნდა მოხდეს ეს და რა სახე უნდა მიიღოს და ასე შემდეგ, მაგრამ არსებითად რო ძალების გაერთიანების გარეშე სხვა რაღაცებზე საუბარი, სხვა რაღაცების კეთებას დიდი აზრი არა აქვს, მაგაზე მე მგონი სრული თანხმობა არის. პლუს შეცვლილი არის ასევე აი ეს სამოქალაქო ჯგუფებიც რა. რუსთაველზე რო ახლა ხით განან პროტესტში ვინც მონაწილეობენ და ნუ მაგათ მიღმაც სანამ მე დამიჭერდნენ, მანამდეც ქონდა მათთან ახლა საუბრები და მაინც და მაინც მათ შეხება არ ქონიათ ზოგადად პოლიტიკურ პროცესებთან და ნუ რაღაც სხვადასხვანაირი წარმოდგენები ქონდათ რა არის საბოლოო ჯამში ეს პოლიტიკური პროცესი და თუნდაც აი ერთობის შეკვრა რატო ვერ ხერხდება ამდენი წლების განმავლობაში, მათი დამოკიდებულება იყო ის, რომ რაღაცა რა გახდა ესეთი შეუძლებელი რაღაც. ეხლა რო უყურებ და რო ველაპარაკები, თვითონ ეს ადამიანებაც ბევრი რაღაცები ცადეს და ამ თვეების განმავლობაში რაღაცები გამოვიდათ, რაღაცები არ გამოვიდა და მათი დამოკიდებულება ზოგადად ამ პროცესისადმი არის ჩემი აზრით ბევრად უფრო პრაგმატული და დამიწებული, ანუ ესმით ბევრი რაღაცები, რასაც მანამდე ვერ ხედავდნენ. ერთიანობა? არა, ესმით რა პრობლემები არის, რა პრობლემები არსებობს, რატო ვერ ხერხდება რაღაცების გაკეთება, რაც შეიძლება ერთ შეხედვით ჩანდეს და რა პრობლემები არსებობს? აი რამდენი ხარ? ნუ მთავარი პრობლემა კითხვა ყველას აქვს, კი, რა თქმა რა გახდა სულ ერთიანობაზე? მთავარი პრობლემა არის ნდობა რა, მთავარი პრობლემა ნდობა არის, მე სულ ვიძახი მაგას, რომ მთავარი პრობლემა არის ნდობა საბოლოო ჯამში, რაღაც თვალსაზრისით უკან რო ზუმ აუთი რო გააკეთო შეხედო ამ სიტუაციას, 90-იანებში რაც ხდებოდა, წარმოიდგინე რაღაც ამ ეროვნულ მოძრაობაში, როცა ნდობა არ არსებობდა ერთმანეთში და ყველა ერთმანეთს ხო მართლა ხო ეხლა რავი. სუკის აგენტს ეძახდა ყველა ერთმანეთს, ხო? აი ესენი იმადზე ქონათ ეჭვი, იმათ ამაზე ქონათ ეჭვი. ეგეთი მდგომარეობაა ეხლა? ნუ, მთლად ეგეთი არ არის, რომ ყველა ერთმანეთს ეხლა სუსის აგენტს ეძახდეს, მაგრამ ან ნდობა არ არის იმის გამო, რომ ხო, ფიქრობენ, რომ შეიძლება ვიღაცა რაღაცა ამ ბიძინასთან რაღაც თამაშ თამაშობდეს, ან ადრე თამაშობდა და შეიძლება რაღაცა ეჭვი ქონდეს, რომ რაღაც ჩახსნილი არ იყოს, ან ფიქრობენ, რომ ბოლო მომენტში კრიტიკული ის თუ დადგება, მანდ შეიძლება არ იყოს სანდო, იმიტომ რომ რაღაცა არ ვიცი, სადღაც რაღაცა აღარ არ იყოს სანდო, ანუ რაღაც დღევანდელ რეალობაში შეიძლება იყო რაღაცა შეიძლება გაყვე, მაგრამ მერე რაღაც კრიტიკულ მომენტში შეიძლება აღარ იყოს სანდო და ასე შემდეგ, მაგრამ ნუ რავი, ეგ თუ არ გადაილახა, ჩემი გაჭირდება. როგორ უნდა გადაილახოს? აი მე არ მაგის გადალახვის ორი გზა არსებობს. ერთი გზა არის ის, რომ კომუნიკაცია არსებობდეს ამ ადამიანებს შორის და ერთად რაღაცების კეთება დაიწყონ და მხოლოდ მაგ შემთხვევაში შეიძლება დროთა განმავლობაში გაჩნდეს ეგ ნდობა. მაგ ნდობას ეხა ესე ხო ვერ გააჩენ რა. ანუ რაღაცები გატეხილია და იმის გამთლიანებას დაჭირდება დრო. რო გამთლიანდეს მაგას ჭირდება ის, რომ ერთად რაღაცები ვაკეთოთ რა. და იმის გამო რომ ნდობა არ არის მათ შორის არც ისეთი საკმარისი კომუნიკაცია არ ახლა რაღაც კომუნიკაცია ცხადია არსებობს, განსაკუთრებით ახლა როცა გარეთ მუშაობაზე ლაპარაკი, კომუნიკაციაც არსებობს და თანამშრომლობაც არსებობს და ჩემი აზრით კარგადაც არსებობს. მაგრამ ნუ ის იმ მასშტაბის კომუნიკაცია არ არის, რაც ნდობას გააჩენს და ნუ თუ ეგ ვერ ხერხდება, მაშინ უბრალოდ წესებზე უნდა შევთანხმდეთ რა. ხო და რაზე უნდა აი ხა მიდის მაგაზე საუბარი, მე არ მინდა ხა პროსტა წინასწარ მოვყვე, იმიტომ რომ თან ჩემი დაძრული პროცესი ეგ არ არის, ჩემამდე დაძრული პროცესია, ცალკე სამოქალაქო ჯგუფებში, ცალკე პოლიტიკურ პარტიებში არის მაგაზე საუბარი და მე რასაც უყურებ, რავი, მნიშვნელოვნად წინ არიან წასულები, მათ შორის აი ლიდერების გარეშე, როცა ლიდერები ციხეში ვიჯექით და როგორც კი რაღაცა შეთანხმებები მოხდება, მაგას საჯაროდ გარეთაც გამოიტანენ და რა, მეც ვიქნები ალბათ მაგის ნაწილი. ხო, მაგრამ ეს არ იქნება ერთიანობა, როგორც ვთქვი. არა, ერთიანობა იქნება. ხო, წესებზე თანხმობა, ოღონდ მათ შორის იქნება ერთიანობა და განსაზღვრული იქნება რაზე არის, რის გარშემო არის ეს ერთიანობაც რა. ოღონდ ეს არ იქნება მარტო ის, რაც აქამდე გვესმოდა, რომ რაღაცა უბრალოდ რაღაცა მარტივი კოორდინაცია რაღაც საკითხებზე. კოორდინაციაზე ბევრად მეტი იქნება, მათ შორის თამაშის წესებზე იქნება შეთანხმება, ხედვებზე იქნება შეთანხმება და ასე შემდეგ, ანუ ბევრი რაღაცეები. არა, ხედვებზე თამაშის შეთანხმება ერთია და ერთიანობა არის მეორე. ერთიანობაში ხალხი როცა თქვენ რას გულისხმობთ არ ვიცი პოლიტიკოსები, მაგრამ ხალხი რასაც ითხოვს არის ალტერნატივა, ხო? კი. ანუ არსებობს ხელისუფლების ალტერნატივა. ალტერნატივა ნიშნავს ერთი ძალა უნდა არსებობდეს. ადამიანი უნდა ხედავდეს ერთ ძალას. ამას მე მგონი მარტო ხალხი კი არა, დასავლეთიც ამას ითხოვს, როგორც ვიცი, დასავლეთის შიც პარტნიორები იმას ეუბნებიან ოპოზიციონერებს, რომ ერთი პირით დაგველაპარაკეთ. კი და სწორია ეგ. მე მანდ ვარ რა. ხო და ყველა ელოდება, რომ რაღაც ოპოზიცია შექმნის ერთადერთი მოვალეობა დღეს ოპოზიციას რაც აქვს, არის მაგის გაკეთება. შექმნას ალტერნატივა. ანუ თუ ბიძინა წავა, ან რა ვიცი, გაუშვებთ, ან გადავირჩევთ, ან რა ვიცი, რა გზითაც იქნება, ვინ მოვა მის მაგივრად ხალხმა რო იცოდეს. ხო და ეგ ხო ან ბრძოლაში თუ ბრძოლა არის საჭირო და რაღაცა ქუჩა და აქციები არის საჭირო, ასე შემდეგ, ამ აქციებში ვის გაყვეს ეს იცოდეს. ხო? კი, არ მაგაში მე მანდ ვარ. 90-იანები ახსენე. ხო, მანდ არის ტექნიკური საკითხები არის მანდაც. ეხლა ვიღაც კითხვა არის ის, რომ ანუ ეხლა გასაგები ამბავია და მეც მანდ ვარ. ჩემი აზრითაც რაღაცა ერთი ბრენდის და ერთი ქოლგის და ერთი იმის ქვეშ არის ყველაფერი გასაკეთებელი და მათ შორის ეგ ალტერნატივა უნდა დაიხატოს და რავი, ეგ არის ისეთი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი დაკვეთა, რომელიც რავი, ვის მე ხო ველაპარაკები უამრავ ადამიანს ხა რაც გამოვედი და მე მარტო პოლიტიკოსებს არ ველაპარაკები და არც მარტო რუსთაველზე არ ველაპარაკები ხალხს და არც მარტო სამოქალაქო ჯგუფებს არ ველაპარაკები, უამრავ ადამიანს ველაპარაკები, აი ისეთი ფართო დიაპაზონის და შეხედულებების და იმის ხალხი არის, რომ სხვადასხვა რაღაც, მაგრამ ხო, არსებობს რაღაც პრინციპული საკითხები, რაზეც დაკვეთა მოდის, ეს არის მათ შორის, რომ გასაგები გამარჯვების გზა უნდა დაინახონ, იმიტომ რომ რა, უნდა გარისკოს რო წამოყვეს ამ ბრძოლაში. ეს არის მათ შორის ვინ მიუძღვება ამ გამარჯვებისკენ ალტერნატივას რასაც ვეძახით. ოღონდ მან და მაგაზე მგონია რომ კონსენსუსი არის, მგონია კი არა ვხედავ რომ კონსენსუსი არის მათ შორის პოლიტიკურ მოთამაშეებშიც და ამ სამოქალაქო ჯგუფებშიც. ოღონდ კითხვა არის ის რომ ეს ალტერნატივა ტექნიკურად როგორ იხატება, ეს ალტერნატივა რა არის, ხო მე გამოვდები და მივიძახი რომ მე ვარ, აი ხო ეგ არ ხდება. ხო და არა, მანდ არსებობს ორი გზა, ხო მარტივი არის, ერთი ანუ ერთიანდებით ყველა, ჩვენ რაღაც ამბიციებს უკან ვდებთ და ვქმნით ერთიან პარტიას, ერთ პარტიას, ერთ გუნდს, არ ვიცი, რასაც დაარქმევთ, ეს ერთი, ან მეორე გზა არსებობს, ვერ ერთიანდებით და ერთ-ერთი თქვენგანი იღებს ლიდერობას თავის თავზე, სხვებს ჩარეცხავს და რჩება მარტო ველზე. ან ერთიანობის, ან კონკურენციაში მოგების გზა არსებობს. გავიგე. ო მე მგონი რომ ცოტა უფრო რთულად არის ეგ საკითხი, იმიტომ რომ ერთი რომ მეორე გზა მე მგონი რომ არ არსებობს. ეხლა როგორი ისიც არ ვის როგორი წარმოდგენაც არ უნდა ქონდეს და რომელი ლიდერიც არ უნდა მოწონდეს და გიждდებოდეს, ეგეთი ლიდერი აქ ხო ვერ დაიბადება. ჩემი აზრით ვერ დაიბადება. აი მაგალითად გამსახურდიამ ეგ გააკეთა, რომ ვერ ერთიანდებოდნენ ისინი, მერე თქვას, ნუ თქვენ თქვენი გზა აქვს, მე ჩემი გზა მაქვს და ხალხი გაყვა ზვიადს. ნუ მე მგონია რომ მაგის რესურსი იმ რეალობაში ეხა ვართ, უბრალოდ მგონია რომ არ არსებობს და რომც გამოჩნდეს ეგეთი ვიღაცა, მგონია რომ ორ კვირაში ისე გააშავიდნენ, ისე გააფუჭებენ და მათ შორის შეაგდებენ ციხეში, რომ დამთავრდება ეგ ამბავი ეგრევე, ამიტომ მგონია რომ ეგ გზა არ არსებობს. მეორე გზაში გეთანხმები, ოღონდ მეორე გზაში როცა ლაპარაკობთ, იქაც კითხვა არის, ანუ ვინ და ვინ ერთიანდება, მარტო პოლიტიკური პარტიები, მარტო პოლიტიკური პარტიები პლუს ეს აქტიური ხალხი, ვინც ახლა ბოლო პერიოდში გამოჩნდა, ეგ არის საკმარისი და ბიჭო რა არ ვიცი, მაგაზე გვაქვს მართლა ეხლა დისკუსია და ჩემი პოზიცია რო გასაგები რო იყოს, ჩემი პოზიცია არის, რომ ჩვენ გვჭირდება ადამიანების კრებული, მათ შორის ცხადია, პირველ რიგში იქნება პოლიტიკოსები და პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლები და შემდეგ სხვა ხალხიც, მაგრამ ეს უნდა იყოს ისეთი კრებული, რომელსაც ექნება მაქსიმალური ლეგიტიმაცია, რაც შეიძლება ქონდეს, ანუ დემოკრატიული ლეგიტიმაცია ხალხისგან. ხო და ლეგიტიმაცია როგორ უნდა განისაზღვროს? ხო და ანუ მე ვიძახი, რომ მანდ არის კარგად მექანიზმი არის გასაკეთებელი, რომელიც მაგ ლეგიტიმაციას განსაზღვრავს, რაღაცა მექანიზმი, სადაც ადამიანები ჩაერთვებიან პროცესში და ადამიანები თვითონ აირჩევენ მაგ ლიდერების კრებულს. იმიტომ მაგის ალტერნატივა რა არის, რომ ჩვენ ვთქვათ, რომ აი მე მაგალითად რაღაცა წინა გაყალბებულ არჩევნებზე რაღაცა ლეგიტიმაცია მივიღე, მე მივიღე, ჩემმა კოალიციამ მიიღო, სხვა კოალიციამ მიიღო, კიდე მესამე კოალიციამ, მეოთხე კოალიციამ და ამიტომ გვაქვს ლეგიტიმაცია. რაც ჩემი აზრით, რაში ლოგიკა არის, მაგრამ ცოტა მოყანყალებული ლოგიკაა, იმიტომ რომ იმის მერე მილიონი რაღაცა მოხდა. მილიონი გზები გავიარეთ ახლა რაღაცა სიტყვაზე. გახარია იყო ერთ-ერთი მოთამაშე, ხო, მსხვილი მოთამაშე იმ ოთხში და პარლამენტში შევიდა, მაგის მერე რავი გაეზარდა რეიტინგი, დააკტა რეიტინგი, ლეგიტიმაცია მოემატა ხალხისგან თუ არა. ლელო შევიდა 4 ოქტომბრის ეგრეთ წოდებულ არჩევნებში, კოალიცია, მეორე კოალიცია არ შევედით ამაში. ამის გამო ვის მოემატა, ვის დააკტა. ჩვენ ხო ჩვენი წარმოდგენები გვაქვს. ჩემი ბაბლიუბედნიერესია, რომ მე სწორი გადაწყვეტილება მივიღე, რომ არ შევედი. რა ვიცი, ლელოს ბაბლი შეიძლება ასეთი ბედნიერია, რომ იმათაც საწინააღმდეგო გადაწყვეტილება მიიღეს, მაგრამ ჩვენ ხო არ ვიცით ზუსტად საბოლოო ჯამში ვის რა დააკტა, ვის რა მოემატა და ამიტომ წარსული ლეგიტიმაციის საუბარი გაუგებარია. მაგის ალტერნატივა რა არის კიდევ? დაიკიდო ეგ წარსული ლეგიტიმაცია და თქვა რომ უბრალოდ დღეს ვისაც ქვია პოლიტიკოსები და ვისაც გვაქვს ფორმალურად პოლიტიკური პარტიები, ყველანი გავერთიანდეთ, მაგრამ ეგ საკმარისია, რავი, 400-ზე მეტი პარტია არის რეგისტრირებული იუსტიციაში. გასაგებია, მაგრამ აქ არც რამდენი მე იმის თქმა მინდა რომ ანუ შეიძლება იმას კი არ ეგრე შეიძლება გააკეთო, ისიც შეიძლება გააკეთო, მაგრამ მე ვიძახი რომ გამარჯვებისთვის მნიშვნელოვანია რომ ისეთი კრებული იყოს პარტიების, პოლიტიკოსების და ასევე სხვა ადამიანების, რომლებიც აქტიურად არიან ჩართული პროცესში და რავი, რეალურად ახლა ისინიც პოლიტიკოსები არიან, ყველა ვინც წინა ხაზზეა, ჩემი აზრით დღეს პოლიტიკოსია, ვისაც ექნება მაქსიმალური ლეგიტიმაცია, იმიტომ რომ პირობითად მაგას ვერ განსაზღვრავ ეხლა თუ არჩევნებს რატო ვერ განსაზღვრავ? რას ატარებ მაშინ? რავი, ჩვეულებრივად, რავი, მაგალითად დაწყებული ქონათ იმას ეგეთ რვიანი რო არის ეგრეთ წოდებული, მაგრამ დაწყებული ქონათ რაღაცა რეგისტრაცია შეიძლება გააკეთო პლატფორმა, სადაც ამ ადამიანებს აუხსნი, რომ ყველა ვრეგისტრირდებით ეხლა აქ. ეს არის რაღაცა პლატფორმა, რომელიც არის რეჟიმის წინააღმდეგ მებრძოლთა საქართველოს მოქალაქეების, სადაც საერთო გაერთიანება. და თქვენ გაძლევთ მაგის უფლებას, რომ თქვენ გადაწყვიტეთ რა, ვინ იქნება ლიდერშიპი და ვისაც აირჩევთ, ჩვენ ყველა ვთანხმდებით იმაზე, რომ ჩვენ უბრალოდ დაგემორჩილებით თქვენ. ხო, არჩევნები არა შეიძლება რეიტინგი გააკეთო, ეხლა ეგ არჩევნები არ იქნება, მაგრამ პირობითად ვიძახი რა, ანუ 21 საუკუნეა, როგორ არ შეიძლება ეხლა მექანიზმი მოიფიქრო, რითიც შეიძლება ადამიანები, მაგის მიღმა არის სოციოლოგია, რომელიც მე ნაკლებად მჯერა, მაგრამ ამისი უფრო მჯერა იმ ადამიანების, რომლებიც გაბედავენ, ჯერ ონლაინ გამოჩნდებიან, მერე გაბედავენ ქუჩაში გამოვლენ და ასე შემდეგ. მე მაგისი უფრო მჯერა, მაგრამ კიდევ ვიმეორებ, ანუ იმის თქმა მინდოდა, რომ ეხლა რაზე შევთანხმდებით ვნახავთ, მე რა უბრალოდ იმის თქმა მინდოდა, რომ სათქმელად მარტივია და გასაგებია, რომ ალტერნატივა უნდა დაიხატოს, უბრალოდ ეს ალტერნატივა როგორი უნდა იყოს და როგორ უნდა დაიხატოს, როგორ უნდა მივიდეთ მაგამდე, აი იქიდან საიდანაც მოვდივართ, როცა ყველა ერთმანეთს დედას აგინებს და ტალახს ესვრის, მანდ არის რაღაცა ტექნიკური საკითხები, რომელიც არის გადასაწყვეტი და მე მაქვს ჩემი ხედვა, ვიღაცებს სხვა ხედვა აქვს, ვიღაცებს კიდე სხვა ხედვა აქვს და არა, ეს არ გაგრძელდება სამი წელი. მე მინიმუმ, მე ჯერ ერთი რომ გამოვედი, ჩემი გადაწყვეტილი მქონდა რომ გამოვედი, რომ მე მოვყვები, მეთქი ჩემი აზრით რა არის სწორი თქო. და მათ შორის გამოვიდა საჯაროდ შევპირდი ხალხს, რომ ეხა ამ კვირაში არა და იქ კვირაში გამოვალ მოყვები თქო და მერე ხალხს გადავაგდე. მარტივი მიზეზი ამ გადავაგდე. ანუ არ გადამიგდია იმ გაგებით, რომ სადღაც ეთერებში რაღაცები მოვყევი, მაგრამ როგორც უნდა მომეყოლა ის არ გამიკეთებია და არ გავაკეთე იმის გამო, რომ ჩავთვალე, რომ არასწორი იქნება, რომ რაღაცა 7 თვიანი იზოლაციის მერე მე თვითონ ეხა რაღაცები მოვყვე პირდაპირ და მათ შორის ეხლაც ამ წუთშიც მგონია, რომ არასწორი იქნება, რომ მე რაღაცები მოვყვე, როცა ჯერ ერთი საუბარი მიდის ეხლაც პარტიებს შორის და სამოქალაქო ჯგუფებს შორის და პარტიასა და სამოქალაქო ჯგუფებს შორის და პლუს, რავი, კონკრეტულად ეხა იქითა კვირაში გამოდის მაგალითად გიორგი ვაშაძე ციხიდან. იმის შემდეგ ორ კვირაში დაახლოებით გამოდის ნიკა გვარამია ციხიდან და რა მინიმუმ რაც ვიცი ეს შემდეგ იმაში ორ კვირაში ეს ორი ადამიანი გარეთ იქნებიან. მე ხო ეხა რავი არასწორი იქნება დავდგე მე ან თუნდაც ვინმე და მოყვეს სანამ ეს ხალხი გამოვა და მასთან დაილაპარაკებ, რომ ეს კი არა ეს არის გზა რაღა დარჩა ხა ორი კვირა არის ამდენი ხანი თუ ვითმინეთ, რავი ამ ეს ორ კვირას დავრევთ გამოვიდნენ ეს ადამიანები გარეთ, ჩაერთვებიან ამ პროცესში და საბოლოო ჯამში მერე რაღაცას აუ აი არ გაიწელება ეხა სამი თვე და შვიდი თვე და რაღაცა რა. ჩემთვის პირადად მე არა მაქვს მაგდენი დრო, ჩემი ამბავი შემიძლია გითხრა. მე ზუსტად ვიცი რომ ბევრი დრო არა მაქვს, ცოტა მაქვს დარჩენილი, არც ბალამუტისთვის ცალია, არც მაიმუნობისთვის ცალია. ცოტა მაქვს დარჩენილი, გულისხმობ დაგიჭერენ. ნუ დიდი მაღალი ალბათობაა იმისი, რომ მე ისე უკან შემაგდონ, ამიტომ. მინდა რომ მოვასწრო ჯერ ერთი რომ გავიგო ყველა ვინ რას ფიქრობს და პრინციპში ეხლა მეორე წრეზე ვარ უკვე წასული და მეორე წრეზე ვხვდები ხალხს და ვიცი უკვე ყველას დაახლოებით რა წარმოდგენები აქვს და რო გითხრა რომ რამე დიდი აცდენები არსებობს ხედვებში, მართლა არ არსებობს დიდი აცდენები, გააზრება იმისა რა არის გასაკეთებელი ყველაში არის, მაგრამ არის აი როგორც გითხარი ეგეთი რაღაცა ტექნიკური საკითხები, რომლებზეც მიდის რაღაცა მკამათი და მსჯელობა და რავი მე მომწონს რომ კარგია მაგითი განსხვავდებით იმათგან რომ ეგეთ რაღაცებს მსჯელობ და საბოლოო ჯამში რაღაცაზე შევთანხმდებით ყველა ვარიანტში. აი ყველა ვარიანტში ეჭვი არ მეპარება რა. ნუ კარგი, იმედია, მოდი დავსხდეთ და გავაგრძელოთ ესე საუბარი. ხო, მოკლედ ეს ყველაფერი გასაგებია, მაგრამ ამ შემთხვევაში ნუ იმედი გაქვს რომ მოხდება შეთანხმება. რავი, იმედი კი არა, რავი, ვერ გადავრჩებით მაგის გარეშე. ბევრი ამას უყურებს სკეპტიკურად მაინც, რადგან ამდენი ხანი ეს არ მოხდა. სულ ამაზე ლაპარაკი იყო და ეს არ მოხდა და ბევრი ფიქრობს, რომ ეს უბრალოდ პარტიებს შორის არის ისევ ლაპარაკი, რადგან არც ერთ პარტიას არ აწყობს ეხლა თქვას ხმამაღლა რომ მე ერთიანობის წინააღმდეგი ვარ, ყველა იძახის კი და მაგრამ საბოლოო ჯამში როგორც არ გამოდიოდა, ისევ არ გამოვა. არა, არ არის ეგრე. ანუ შემიძლია მაგაზე შემიძლია რავი დავიფიცო, დავიგინო, რომ ეგრე არ არის, რომ პარტიებს არ უნდათ ერთობა. მე აი ხო ვისთანაც ველაპარაკე, ერთიც კი არ შემხვედრია ეგეთ რაც ეჭვი არსებობს. აი მაგალითად ავიღოთ ეხლა პრეზიდენტ სალომე ზურაბიშვილის ირგვლივ იყო რვიანი და ეს რვიანი მერე ნაციონალური მოძრაობა გავიდა ცალკე, ეს რვიანიც ეხლა არ ვიცი გახდა შვიდიანი. ანუ იქაც კი ლელო გავიდა მაგის მერე დარჩა რვიანი. შესაბამისად, ანუ თითქოს ისე არის რომ მაინც ერთ ცენტრისკენ კი არა, უფრო ცენტრიდანული მოძრაობებია ხოლმე ყოველთვის ამ ქართულ პოლიტიკაში. არა, ანუ ერთი რომ რამდენიმე რაღაცა არის, რომ ერთი რომ ეს რეალობა რა რომელშიც ეხლა ვართ, არის პრინციპულად განსხვავებული იმ რეალობიდან, რომელიც მანამდე არსებობდა. ანუ ეხლა პარტიებს გრძალავენ და ეხლა პოლიტიკურ ლიდერებს იჭერენ. მანამდე თვეების წინ ეგ რეალობა არ იყო. ამიტომ ამ რეალობის გათვალისწინებით, მათ შორის განწყობი და დამოკიდებულებები ზოგადად პროცესთან მიმართებაში შეცვლილია თვითონ პოლიტიკურ მოთამაშეებშიც. ამიტომ მესმის რასაც ამბობ და როცა პოლიტიკური ლიდერები ან პარტიები წინააღმდეგ იყვნენ ჯამში ამ რაღაც კონსოლიდაციის ძალების და ერთობის და რაღაც ამას საჯაროდ ლაპარაკობდნენ. და რავი, ადამიანებმა იციან, მე მეუბნებიან ხოლმე, რომ აი მაშინ არჩევნებამდე ეს რომ ამას ამბობდა, ეს იყო წინააღმდეგი. ყველას ყველაფერი ახსოვს, ყველა მიცის ვინ იყო წინააღმდეგი და ვის არ ჯეროდა მაგ გზის. ეხლა ეგ არ არის და მათ შორის საჯარო რიტორიკაში ეს ჩანს, რომ კი, უბრალოდ არის რაღაცა საკითხები, რომელიც პოლიტიკური ლიდერების და პარტიებისთვის არის მნიშვნელოვანი. ის რომ რაღაც პოლიტიკურ ლიდერებს და პარტიებს არ უნდათ რომ მათი ანუ ინვესტირებული აქვს ძალიან ბევრი დრო, ენერგია და ფული საკუთარი ბრენდის შექმნაში და არ უნდათ რომ ამ ბრენდის ბოლომდე გაქრობა მოხდეს. ეს ბრენდი რაღა ბრენდებია? ხო, ისეთი კი არა, პოლიტიკა აღარ არის ქვეყანაში. მესმის კი, სხვადასხვანაირად შეიძლება უყურებდეთ მაგას, მაგრამ ეგ არ ნიშნავს რომ მათ ერთობა არ უნდათ. ანუ აი ის რო საკუთარი ბრენდის გაქრობა არ უნდა, ეს სულაც არ ნიშნავს იმას, რომ ერთობა არ მაგის გარეშე არ გამოვა ეს ერთობა. ერთი ძალა არ გამოვა. იქნება ისევ რაღაც ამოფრული ერთობა. მე ჩემი პოზიცია თუ თქვენ თუ ეხლა ერთობას იმას ეძახით რაღაცა იმას შალვა ნათელაშვილის ფანჩატურში რო ისხდნენ ადამიანები, ესე თუ დასხდებით ერთი ბოლო დროს ერთობაზე ლაპარაკი რომ მესმის, მე აი ერთი მაგიდის ირგვლივ დავსხდები და ერთი არა, ჩემი პირადი, მე ხო ჩემი პირადი პოზიცია არასოდეს არ დამიმალე, ჩემი ერთი ალტერნატივა. ჩემი პოზიცია, ოღონდ ეს არის ჩემი პირადი პოზიცია არის ის, რომ რავი, მე ჩემი პარტიის სახელი არ მიხსენებია, ძალიან დიდი ხანია. მაქსიმუმ კოალიციის სახელით ვიმოძრაო ხოლმე, მაგრამ იმასაც კი ვიძახი, რომ მარტო ჩვენი კოალიციაც არ არის საკმარისი, ანუ უფრო დიდი ერთობა არის გასაკეთებელი და მე ვიძახი, რომ ერთი ბრენდის და ერთი ქოლგის ქვეშ არის ყველა ძალები გასაერთიანებელი. ჩემი პირადი პოზიცია არის ეს და მე მზად ვარ რომ დავიკიდო რაღაცა რაც ჩამიდია ჩემ იმაში, მაგრამ მე მარტო ჩემზე ხო არა, ჩვენ ხო მართლა ერთობის გაკეთება გვინდა და კიდევ ვიმეორებ, ანუ არსებობენ ადამიანები, რომლებსაც ძალიან ბევრი აქვს ინვესტირებული საკუთარი პოლიტიკური ბრენდის შექმნაში. ეგ არის მთავარი საკითხი, რომელზეც თანხმობა არ ყოფილა. მე არა, მე არ მჯერა, რომ არ შეიძლება ისეთი, ანუ მე არ მჯერა კი არა, ვიცი, წარმომიდგენია როგორ შეიძლება შექმნა ერთობა თუ რავი, რაც გინდა ის დაარქვი, მნიშვნელობა არ აქვს, სადაც ერთი დიდი ბრენდის ქვეშ ვიქნებით ყველა გაერთიანებული, მაგრამ მათ შორის საკუთარი იდენტობის შენაჩრობის საშუალება მიეცემა ყველას. მე მაგაში პრობლემას ვერ ხედავ თუ შევთანხმდებით საერთო ბრძოლის სტრატეგიაზე. თუ ბრძოლის სტრატეგია არის, რომ ყველას ქუჩაში გამოყავს ხალხი და ეგ არის ბრძოლის სტრატეგია ჩემი ერთადერთი და თავისთავად გამარჯვებამდე მივდივარ სწორედ ესე, რომ ყველა მუშაობს მარტო ხალხის ქუჩაში გამოყვანაზე, ეს არის ფოკუსი, მაგის მიღმა შენ ხალხი გამოყავს შენი პარტიით, ხალხი გამოყავს იმიტომ რომ შენ ელაპარაკები მათ რაღაცა სხვადასხვა საკითხებზე, მე პრობლემა არ მაქვს. ანუ ვიღაცა თუ მეუბნება რომ მე მირჩევნია რაღაც არ ვიცი ჩემი პარტიის სახელით ველაპარაკო და პლუს ველაპარაკო რაღაცა საკითხებზე, რომელიც ჩემი პარტიისთვის არის მნიშვნელოვანი, რომელიც მე ვთვლი რომ ხალხს უფრო გამოიყვანს ქუჩაში, ელაპარაკე რა პრობლემაა? ვიღაცა თუ ხალხს გამოიყვანს ინფლაციაზე ლაპარაკით, ვიღაცა თუ ხალხს გამოიყვანს ევროკავშირზე ლაპარაკით, ვიღაცა ხალხს გამოიყვანს იმაზე რომ ელაპარაკება ადამიანის უფლებები როგორ არის ქვეყანაში შელახული, ვიღაცა ხალხს გამოიყვანს იმაზე რომ დაუხატავს ორ მომავალს, ერთს როგორი იქნება რუსეთში და მეორე როგორი იქნება ევროპაში. რა მნიშვნელობა აქვს შენ თუ ოღონდ მიზანი უნდა გქონდეს საერთო, რომ ჩვენი საერთო სტრატეგია რომ ამას იმიტომ ვაკეთებთ ყველა, რომ ხალხი გამოყვანს ქუჩაში. მან თუ თანხმდებით, რაც გინდა. ისაკეთებო. ანუ ისიც მამინდა, იცი, მე მესმის ცხად ხედავ შენ პრობლემას, რომ თუ არსებობს ცალკეული პარტიების ბრენდები, ეს ავტომატურად იწვევს ინსტინქტურად ამ პარტიების მოქმედებას, როცა ისინი ცდილობენ საკუთარი ბრენდისთვის იმუშაონ. მე ვიძახი, რომ შესაძლებელია ისეთი მოდალობის შექმნა, სადაც იქნება ერთი საერთო ქოლგა, საერთო ბრენდი, რომელსაც შეიძლება ერქვას პირობითად რაღაცა გაერთიანებული საქართველოს გაერთიანებული დემოკრატიული ძალები, ან რაღაცა პირობითად ვიძახი, რომ მგონია რომ სიტყვა გაერთიანება და სიტყვა დემოკრატია ნახსენები მგონია რომ უნდა იყოს მაგ ბრენდში და მაგრამ მაგის ქვეშ თუ საერთო სტრატეგიაზე შეთანხმებულად რომ ჩვენ ყველა ვმუშაობთ ხალხის ქუჩაში გამოყვანაზე, რავი, იარე შენ შენი პარტიით და ელაპარაკე რაზეც შენ გინდა, ოღონდ ხალხი გამომიყვანე ქუჩაში და ეს გავზომოთ. ეგ არის მნიშვნელოვანი. იმიტომ რომ მე ციხიდან რასაც უყურებდი, რაც გვაკლია არის რომ ვერ ვზომავთ, რასაც ვაკეთებთ, ხალხს ვერ ვანახებთ პროგრესირებთ თუ არა, ერთ ადგილს ვტკეპნით თუ არა და მაგის ჩვენება არის ძალიან მნიშვნელოვანი. ისინი აჩვენებენ. ისინი აი ბიძინა რო გამოვიდა და თქვა რომ ჩვენ მე ეხა მივიღებ რუსულ კანონს, მერე ესენი გამოვლენ იბერნენ ქუჩაში, მერე მე ავგზალავ პარტიებს, მერე მე დავიჭერ ამათ, მერე მე მოვიგებ არჩევნებს 60%-ით. ამას ანუ პროგრესს ზომავენ, რავი, დაიწერეს 60 ვერ დაიწერეს, მაგრამ 53 ხო დაიწერეს, აქ გზალავენ პარტიებს, გზალავენ, რავი, შეაქვს საკუთარ არჩევნები. ნუ გააგზავნეს ხო ის რაღაცა გაჩერებული არიან. ხო, დაიჭერ ლიდერებს, დაიჭირა. ნუ იმის თქვა მინდა რომ ანუ იმას აქვს გაზომვადი ინდიკატორები, როგორ მიდის წინ და ჩვენ ვიძახით რომ ჩვენ არ ვთანამშრომლობთ, ვიძახით რომ გარედან წნეხზე ვმუშაობთ ერთად და ვიძახით რომ პროტესტში ვართ ჩართული. რავი, ამ რაღაცებს კი ვაკეთებთ, მაგრამ როგორ გავზომოთ ეხა, აი გარედან თუ რაღაც ახალი სანქცია წამოვიდა, ჩანს ხოლმე რომ ო, ესე გარეთ კარგად ვიმუშავეთ და სანქცია მივიღეთ, მაგრამ მაგის მიღმა ვერ ვზომავთ. ამიტომ მე რაც წარმომიდგენია და მარტო ჩემი ეს არ არის, იმიტომ რომ ბევრ პარტიასთან მილაპარაკე და ამაზეც რაღაცნაირი კონსენსუსი არსებობს, რომ რაღაცა საერთო პლატფორმის გაკეთება, სადაც ხალხის დარეგისტრირება იქნება თავისთავად გაზომვადი ინდიკატორი, რომ 100,000 ვართ, 200,000 ვართ, 300,000 ვართ უკვე, აი მაგის ჩვენება უკვე მნიშვნელოვანია და პლუს ქუჩაში ეხლა რომ გამოვდივართ, შაბათობით არის მარტო რაღაც ეს დიდი მარშები და ყოველდღიურ რეჟიმში ცხადია რომ ბევრი ხალხი არ გამოდის, მაგრამ თუნდაც შაბათობით რო ვზომოთ, რომ ამ შაბათს უფრო მეტი ვიყავით. მოდი ეხლა დავაი ყველა. მიზანი იყოს რომ ყოველ შაბათს უფრო მეტი ადამიანი. კი, ოღონდ მარტო მე კი არ არის ჩემი საქმე, ანუ შენც ხო ხარ იმ მარშს სულ ხედავ ხოლმე მარშზე რა შენ. ხო მე შენც როგორც მარშის მონაწილე შენი საქმეც ეგ არის. რომ ჩვენ რო წავალთ შაბათს სახლში, შემდეგ შაბათამდე მეც და შენც ერთნაირად მუშაობთ. მე შეიძლება მეტი ისა მაქვს მოჭიდება საჯარო ლაპარაკი დროს, იმიტომ რომ პოლიტიკოსი ვარ, მაგრამ მეც ვიღებ ტელეფონს და შენც იღებ ტელეფონს და პირობითად ვიძახი, შემდეგ შაბათამდე ვპოულობთ ერთ ნათესავს, რომელიც აქამდე მარშზე არ გამოსულა. და ერთი კვირა გვაქვს იმაზე, რომ ეს კაცი თუ ეს ქალი დავარწმუნოთ, რომ დავაი, შემდეგზე წამოდი. ან რა ვიცი, ერთი შვილი თუ მოყვებოდა მარშზე, ეხლა მეორე შვილიც წამოვიყვანოთ მარშზე. პირობითად ვიძახი რა, მაგრამ მე მიუხედავად იმისა, რომ მთელი წლები ამაზე ვლაპარაკობ, მეც კი ტელეფონი რო ავიღო ხელში, ავი რა ვიცი, დამატებით მარშზე გამოვიყვან რამდენიმე ათეულ თუ არა რამდენიმე ასეულ ადამიანს უბრალოდ პირადი კონტაქტით, რომ მე თვითონ მთხოვო ან წამოდი და რაღაცა და მერე ვანახო იქ რა ხდება და ეგ ხო რეალური ის არ არის ახლა ერთხელ გამოვა და მეორეჯერ აღარ მოვა. არა, არა, იმასაც თუ ეცოდება სტრატეგია. მესამეჯერ აღარ მოვა. რატო არ მოვა? თუ ჩვენი ხათრით თუ მოვიდა ეხლა რა აზრია? თუ იმას ეცოდება სტრატეგია. ჩვენი ხათრით ხო არ უნდა მოვიდეს? არა, ჯერ ერთი ხათრით უნდა მოვიდეს იმის გამო რომ მოსვლა უნდა და გაპროტესტება უნდა. ის უნდა იმან უნდა გარისკოს და გამოვიდეს ჩვენი ხათრით, თორე მე ვერ გამოვიყვან ქოცს, მე გამომყავს ისევ ადამიანი, რომელიც რეჟიმის წინააღმდეგია, უბრალოდ რაღაც მიზეზების გამო თავს იკავებს, მათ შორის პირველ რიგში შიშის გამო, რომ იმიტომ რომ რეჟიმი ყოველდღიურად ზრდის ფასს პროტესტში მონაწილეობის. ყველა ადამიანებმა იციან რომ თუ გამოვლენ და გამოჩდებიან, ანუ დიდ მარშზე რატო გამოდიან უფრო მეტი? იმიტომ გამოდიან რომ ბევრ ხალხში გაიბლარება და არ გამოჩდება და ცოტა რაოდენობაში ეშინიათ, იმიტომ რომ შეიძლება სამსახური დაკარგოს, შეიძლება ტიტუშკები დახვდნენ და ცემონ, შეიძლება ჯარიმის გადახდა შეიძლება ვაფშე დაიჭირონ და ჩასვან და ის როცა ზრდის ამ ფასს, ანუ ერთობის შინაარსი და ამ ალტერნატივის დახატვის, ასე ვლაპარაკობ შინაარსი რა არის, რომ ადამიანმა უნდა დაინახოს, რომ არსებობს რაღაცა ადამიანების კრებული, რომლებსაც აქვთ გასაგები გზა, როგორ მივდივარ გამარჯვებამდე. თუ დავინახე ესეთი გზა და ესეთი ადამიანები, მაშინ გავრისკავ, რომ ჯარიმასაც გავრისკავ, შეიძლება ციხეც გავრისკო, ისიც და გამოვალ, მაგრამ თუ ვერ დავინახე კრებული ადამიანების და გასაგები გზა, მაშინ არ ვრისკავ. ჩვენ ხო პრობლემა მაგაში გვაქვს, ამიტომ ხათრი იმიტომ ვახსენე, რომ ადამიანს ხათრი იმაზე გულისხმობ მე რომ ველაპარაკები ვარწმუნებ, რომ აი ამიტომ არის მნიშვნელოვანი. მაგრამ რო გამოიყვან ერთხელ და რო ანახე, რომ წინასთან შედარებით უკვე პირობითად ორჯერ მეტი ვიყავით, მერე ისიც უნდა ჩაერთოს პროცესში. შემდეგ კვირაში იმან უნდა აკეთოს იგივე, იმან აიღოს ტელეფონი და იმანაც უნდა ურეკოს. ამიტომ ხალხის ჩართულობა მარტო ის კი არა რომ ქუჩაში გამოხვედ, ადამიანს უნდა აუხსნო, რომ ჩვენ ჯერ არა ვართ ისეთი დემოკრატია, სადაც ბიულეტენით წყდება ამ ქვეყნის ბედი, სამწუხაროდ ჩემმა თაობამ, ჩემ წინა თაობამ, ჩემ შედეგმა ცოტა თაობამ, ეს ქვეყანა ვერ მივიყვანეთ მაგამდე და ამიტომ ყველას გვაქვს სხვა სამუშაოც. გარდა იმისა, რომ არჩევნებზე რაღაცას ვაკეთებდით, ეხა არის მუშაობა არის ეხა ბრძოლა, ქუჩაში გამოსვლა და პლუს ხალხის ჩვენ გარშემო დარწმუნება ხალხის, რომ ქუჩაში ხალხი უნდა გამოვიდე. მაგის მიტოვება იმაზე, რომ პოლიტიკოსებმა ილაპარაკონ და პოლიტიკოსებმა გამოიყვანონ ხალხი, ვერ გამოყვავს. პოლიტიკოსებს საკმარისი ხალხი. რეალურად გამოყავს ხოლმე ყოველთვის ხელისუფლებას, როცა რაღაც სიგიჟეს აკეთებს, ხო? ეგ იქნება დამატებითი ამბავი. როცა აფეთქება ხდება. კი, ოღონდ მე რა ჩვენ გვჭირდება მუშაობა ხალხის მობილიზებაზე. მაგას თუ დამატებით დაემატება რაღაცა ის ისისულებს თუ ის მივიდეთ ლიდერთან რა, იმიტომ რომ პლუს ხალხი შეიძლება გაყვეს ლიდერს, ხო? ასე იყო ეროვნული მოძრაობის დროს, ასე იყო ვარდების რევოლუციის დროს და 2012-შიც ასე იყო ეხლა, ხო? რევოლუცია არ იყო, მაგრამ ფაქტობრივად რევოლუციური არჩევნები იყო და იქაც ლიდერი რადგან არსებობდა, ამიტომ მივიდა ხალხი არჩევნებზე. როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ ერთობაზე, ერთობა ჩემთვის ვერ იქნება შემდგარი. ჩემთვის როგორც რიგითი მოქალაქის და დარწმუნებული ვარ, არც არანაირი აზრი ამ ერთობას არ იქნება, თუ ეს ერთობა ვერ მოახერხებს ან გამოკვეთოს, ან აირჩიოს ლიდერს. ამის შანსი რამდენად არსებობს? ასეთი ტიპის ერთობის შანსს ხედავ შენ, რომ ის კი არა რომ მოდი შევთანხმდით თამაშის წესებზე, ყველა პარიტეტულ საწყისებზე ვარ და რაღაცა, არამედ იმის შანსს თუ ხედავ, რომ ეს ადამიანები მზად არიან გადადონ უკან თავიანთი ამბიციები და ერთ-ერთი თქვენგანი თუნდაც აირჩიონ ლიდერად. მე ხშირად მომყავს ხოლმე ეს მაგალითი 2007 წლის სააკაშვილის ოპოზიციის. მაშინ სააკაშვილის ოპოზიციას არ ყავდა ლიდერი, დაირქვეს გაერთიანებული ოპოზიცია, შექმნეს რაღაც ერთობა, ამორფული ერთობა, წარმოიდგინე, რესპუბლიკელებიც იყვნენ, ლევან გაჩეჩილაძე რესპუბლიკელებიც იყვნენ, ისინიც იყვნენ, რა ქვია იქ, პადოშა და ჯონდი ბაღათურია და ძალიან ერთობა იყო, მაგრამ რო დაჭირდათ საპრეზიდენტო არჩევნების დრო რომ მოვიდა, დასხდნენ და აირჩიეს ლიდერი. ანუ იმათაც კი მოახერხეს ლიდერის არჩევა და ამის შესაძლებლობა თუ არა გაქვთ? იმ ერთობაზე რა ალტერნატივაზე ვლაპარაკობთ? ნუ ერთიო ჩვენ არ გვაქვს ეხლა არც საპრეზიდენტო და არც არანაირი არჩევნები არ გვაქვს. ავიგე, მაგრამ რაც გვაქვს, იმასაც ჭირდება ლიდერი. მეორე, იმიტომ რომ ჭირდება, ანუ ჩვენ როცა ვლაპარაკობთ რომ ალტერნატივა გვაქვს, დანახვება გვჭირდება ხალხისთვის ან დასავლეთისთვის. ერთი ადამიანი უნდა იყოს მაინც და მაინც, ანუ მე ეგ შეუძლებელი ამოცანა მგონია პირადად. ერთი ადამიანი, იმიტომ რომ ლიდერის გარეშე, აი დააკვირდით ეხლა პროცესებს, ხო ეხლა მაგალითად იგივე ირანში რომ მიდის პროცესი, ხო ლაპარაკობენ რაზე, რომ აი ვინ შეიძლება იყოს ალტერნატივა, რეზა ფეხლევი. ანუ ერთი ადამიანი შეიძლება იყოს ალტერნატივა, იმიტომ რომ პრემიერ-მინისტრის, ანუ ქვეყნის მეთაურის თანამდებობა არის ერთი. არ არსებობს ორი პრეზიდენტი, ორი პრემიერ-მინისტრი, ორი შაჰი, რა ვიცი. არა, ჩვენ შეიძლება შევთანხმდეთ. ანუ ერთი თანამდებობა არსებობს. ამიტომ ალტერნატივას როცა ეძებ, პროცედურაზე. დასავლეთი როცა ეძებს, ირანში ლაპარაკობს, რომ ვინ არის ალტერნატივა? ერთი კაცი, რეზა ფახლევი. იქ შეიძლება ბევრი იყოს სხვა ოპოზიციაში, მაგრამ ალტერნატივა ერთი არის. ამიტომ ერთი თანამდებობაა. ამიტომ ეს აუცილებელია. თუ ეს არ არის გაცნობიერებული, რომ ერთი კაცი აუცილებელია, როგორც ალტერნატივა ბიძინასი, მაშინ არაფერი ბრძოლა არ გამოვა და გეტყვი, ანუ მე ჩემი პასუხი რა არის გეტყვი. ერთი რომ მაგის ლოგიკაში ბოლომდე დარწმუნებული არა ვარ, მაგრამ მესმის შენი არგუმენტი რაც არის. მეორე, მგონია რომ ეგეთი ერთი ადამიანი რო გამიმკვეთოს იმ ადამიანს უბრალოდ დაიჭერს რეჟიმი და შეაგდებს ციხეში. დაიჭიროს, მერე რა. მთავარია ლიდერის სტატუსით დაიჭიროს. ეგ სულ სხვა რამე იქნება. კი, ოღონდ მაგან თუ პროცესი გააჩერა, ხო, პრობლემა იქნება. გაერთიანებული ოპოზიციის ლიდერი ზის ციხეში, ეს სულ სხვა თემა არის. და ის ციხიდანაც ლიდერი იქნება. ეგეც მესმის, მაგრამ მან პრობლემა იქნება, რომ მაგან თუ პროცესი გააჩერა, ანუ მე არ მგონია რომ ეს პროცესი მაგაზე უნდა იყოს ჩამოკიდებული, ერთი ლიდერი ეყოლება თუ აი იგივე უნგრეთში ეხლა როდის გაჩნდა ორბანის გამარჯვების რაღაც იმედი, ხო? როცა ერთი კაცი გამოჩნდა მისი ალტერნატივა, ხო, უნგრეთის ოპოზიციის ლიდერი. ანუ სანამ ეს ასე არ არის, ხალხი არ მიყვება რაღაც ამორფულ გაერთიანებას. რთული ამბავია. ანუ მე კიდე გეუბნები რომ მაინც და მაინც არ მჯერა მაგ ლოგიკის, მგონია რომ თუ მექანიზმი იქნება შეთანხმებული, სადაც ჯამში დემოკრატიული პროცედურებით გამოიკვეთება ეგეთი ლიდერი, მაშინ როცა ამის საჭიროება დადგება, თუნდაც იმ შემთხვევაში თუ მივაღწიეთ იმას, რომ დავახევინეთ უკან რეჟიმს და მათ შორის დავათმობინოთ რაღაცები და ანუ თუნდაც საარჩევნო გარემო მივიყვანეთ ისეთ მდგომარეობამდე, რომ უკვე გადავწყვიტოთ, რომ აი ამ ბრძოლაში შესვლა ღირს, მაგ შემთხვევაში თუ შეთანხმებული იქნება, რომ აი ამ პროცედურებით გამოკვეთავთ ვინ იქნება ეგეთი ერთი ლიდერი. არა, მანდ პირიქით არის, ჩემ იმისათვის რომ რეჟიმს უკან დაახევინო, იმისათვის რომ მიიყვანო იმამდე რომ არჩევნებზე დათანხმდეს, ამისთვის გჭირდება ერთი ლიდერი? არ ვიცი. გჭირდება ალტერნატივა და ძლიერი ლიდერი. არ ვარ მე მართლა არა ვარ მაგაში დარწმუნებული, იმიტომ რომ ხალხი გამოყვეს ამ იმიტომ კი არა რომ ვერ ვხედავ მაგის პერსპექტივას, იმიტომ რომ ამ წუთში მაგის პერსპექტივასაც ვერ ვხედავ, მაგრამ იმიტომ კი არა რომ მაგის პერსპექტივას ვერ ვხედავ. რატო საკუთარი თავის ხუთი რო იყოს და 10 რო იყოს და 20 რო იყოს, მე გინდა მე წარმოგიდგენ ეგეთი ერთი. არა, წარმოგიდგენ არა, კონკრეტულად ვიძახი, აი საკუთარი თავის არ გჯერ რა. ჩემი თავის მერე არა. ხო არსებობს, ანუ მაგ გამოთქვა რომ იმ ჯარისკაცს რა უთხარი, ვინც გენერალობაზე არ ოცნებობს, ხო იმ პოლიტიკოსს რა უთხარი, ვინც რაღაც ლიდერობაზე არ ოცნებობს, ხო? არა, მაგაზე არ არის. ეს თემა არ აქვს და ოცნებაზე არ არის მე რა. ოცნებაზეც არ არის, ანუ მიზანი არ ქონდა. რატო შენ მაგალითად ეხა რა ბოლო დროს რასაც დავაკვირდით, ხო, პროტესტზე სანამ დაგიჭერდნენ, პროტესტის მონაწილეები პოლიტიკოსებს დიდად ოპოზიციის არ იღებდნენ, გვახსოვს ხო, უსტვენდნენ და ასე შემდეგ. შემდეგ და ასე შემდეგ და ერთადერთი იყავი შენ, ვისაც მის მიმართ პროტესტის მონაწილეებს გაუჩნდათ ეს დადებით დამოუკიდებლობა. ეგ ბაბლია მე რა. მესმის რომ ბაბლია, მაგრამ სხვებს აი ესეც კი არა აქვთ, ასეთი მხარდაჭერაც კი. და რატო არ ფიქრობ, რომ შეიძლება ქონდეს ეს ამბიცია და ჯანსაღი იყოს ეს ამბიცია? რომ გახდე ლიდერი ვთქვათ. ამბიციაში პრობლემა არ არის, ჩემ შემთხვევაში არ არის ამბიციაში პრობლემა. უბრალოდ არარეალისტური ამბავი მგონია, იმიტომ რომ რაც ჩემ წინააღმდეგ პროპაგანდას აქვს ნამუშევარად წლების განმავლობაში, შენ არ იცი ამ ქვეყნის საზოგადოების სხვადასხვა სეგმენტში მე როგორ ვარ გაშავებული და მე მაგას ვაწყდები ადამიანებთან ურთიერთობაში და ვიცი რეები არის გამჯდარი საზოგადოებაში და მაგის გადაანგრევა. ხო, ანუ მე შეიძლება თქვა რომ მე არა მაქვს რაღაცა ისეთი უნარები, რომლითაც მე შევძლებ სწრაფად მაგ რაღაცების გადაანგრევას და მაგაზე დროის და ენერგიის ხარჯვა ჩემი მხრიდან ნიშნავს, რომ სხვა რაღაცებს ყურადღება უნდა მოვაკლო და სხვა რაღაცებით ვარ და ანუ მე ეხლა დროს ხარჯავ იმაზე, რომ თუნდაც ეს რაღაცა ერთობა და კონსოლიდაცია მოხდეს და შეიკრას და რაღაცა იმის მაგივრად რომ რაღაცა საკუთარი იმიჯის გათეთრებაზე ვმუშაობდე და შეუძლებელია როცა არ ვიცი სიტყვა ყველაზე მარტივი გასაგები რო იყოს, როცა აზერბაიჯანულ დასახლებებში ჩემზე წლების განმავლობაში ეუბნებოდნენ რომ მე ვარ სომეხი და პირიქით სომხურ დასახლებებში ჩემზე წლების განმავლობაში ეუბნებოდნენ რომ მე ვარ აზერბაიჯანელი, როცა დანარჩენ საქართველოს ეუბნებოდნენ რომ მე ვარ ოსი. პროპაგანდა იძახის რომ ოსი ხარ. ეს ეთნიკურად ქართველებს ეუბნებიან რომ ოსი ვარ, თორე დანარჩენებს სხვადასხვა რაღაცებს ეუბნებიან, იმათ ეუბნებიან რომ სომეხი ვარ, ამათ ეუბნებიან აზერბაიჯანელი და მაგის და ეს ხდება წლების განმავლობაში. ამის მერე უცებ განეიტრალება და რაღაცა სხვა იმიჯის შექმნა არის ძალიან რთული და მე საკუთარ თავზე არა მაქვს რაღაცა გადამეტებული წარმოდგენები. მართლა არა მაქვს რა. თან არ არის ეგ ეხა ეგეთი მარტივი გასაკეთებელი, მაგის დრო არ არის ფიზიკურად, რომ რაღაც მე დაჟე იმისიც კი არ მჯერა რომ ვიღაცა ახალი რო გაჩნდეს, რომ ის შეიძლება ეგეთ ლიდერად გადაიქცეს, იმიტომ რომ ორ კვირაში გაგიშავებს ეს აწყობილი პროპაგანდა ისე რომ იმას ექნება რაღაცა მხარდაჭერა, მაგრამ ექნება სოციუმის რაღაცა ნაწილში. ვის გაუწყვეტია შენ თუ იმას ვერ უწევ წინააღმდეგობას პროპაგანდას არ შეგიძლია. მე არ არის, მე უბრალოდ რეალისტურად უყურებ და მე მგონია რომ არსებობენ ამ საზოგადოებაში პირველ რიგში ცხადია ეგეთები არიან პოლიტიკოსები, რომ ყველაზე მაღალი საზოგადოება პოლიტიკოსებსაც, მაგრამ პოლიტიკოსების მიღმა კიდე არსებობენ ადამიანები, რომლებსაც აქვთ საზოგადოების რაღაცა სეგმენტებში ნდობა და რეპუტაცია. ანუ ჩვენი ამოცანა არის, რომ ესეთი ადამიანები შევკრათ ერთად, მათ შორის ცხადია პირველ რიგში პოლიტიკოსები და პოლიტიკური პარტიებიდან წამოსული ხალხი იქნება, ვისაც საზოგადოების რაღაცა ნაწილებში არ მე ხო მაქვს, შენც ხო ხედავ, რომ მე მაქვს რაღაცა მეტწილად თბილისში რაღაცა ბაბლის ნდობა. მაგრამ ეგ არის რა, ჩემი ნდობა მათ შორის რაც კი გაზომილა. ანუ ფიქრობ ეგ არის შენი მაქსიმუმი, ხო? არა, მე არ ვფიქრობ ეგ არის მაქსიმუმი, მაგრამ მე არც იმას არ ვფიქრობ, რომ მე შემიძლია რაღაცა ერთ კვირაში, ორ კვირაში, ორ თვეში, ხო? ნუ აი ხო ეხა რავი რა რაღაც გიჟი ხო არა ვარ, ანუ ხო უყურებ, ჩემი ნდობა იყო, ჩემი პროცენტები საარჩევნო გაყალბებულად ჩემთვის იყო, რომ იწყებოდა ვაკიდან, სადაც ყველაზე მეტად ვიცნობდი, იქ დავიბადე, იქ გავიზარდე, ვაკეში ქონდა ყველაზე მაღალი პროცენტი 9%. როგორც კი ვაკიდან გადიოდი საბურთალო მთაწმინდა, ჩამოდიოდა 8-ზე. კიდე გადიოდი დიდუბეში და იქ გადაიწე, ჩამოდიოდა 7-ზე და ჩადიოდა რეგიონებში, სოფლებში ჩადიოდა 0-ზე. ხვალ შეიძლება სხვა იყოს, ხო? ამას ბევრი რამ იცვლება პოლიტიკაში და ამას ჭირდება მუშაობა, ჭირდება სხვა, მაგრამ დაუშვათ შენ არა, სხვას ვინმეს ხედავ ასეც. თუ ასეც ვერ ხედავთ ვერავის, მაშინ რა აზრი აქვს ამ ერთობას? ეს იქნება ერთობა, მაშინ რაღაცა მაგიდის ირგვლივ დავსხედით და ვილაპარაკეთ. ამას ვერ გაცდება ეს ერთობა. არა, ალტერნატივაში, ამაში ხალხი ალტერნატივას ვერ დაინახავს. ვერც დასავლეთი ვერ დაინახავს ალტერნატივას. იმიტომ ერთიანი ძალის შთაბეჭდილებას ვერ ტოვებს ძალა, რომელსაც არ შეუძლია ლიდერის არჩევა. ან აი მოდი მაშინ მოდი მე და შენ შევთანხმდეთ. მე და შენ შევთანხმდეთ მაშინ მაგაზე, რომ მაგის ეს რა შთაბეჭდილებას ტოვებს, იცი ზურა, რომ შენ თუ ლიდერს ვერ ირჩევ, მე მრჩება შთაბეჭდილება, რომ დადგება ეგ თემა. პრემიერ-მინისტრის კანდიდატი, იგივე მეორე დღესვე დაიშლებით. იმიტომ დღეს თუ ვერ ირჩევ, რა რენტია მაქვს რომ ხვალ აირჩევთ. ოკეი, მოდი მე და შენ შევთანხმდეთ იმაზე, რომ ეხა მე მაგის პერსპექტივას ვერ ხედავ. მე რაც წარმომიდგენია ეხლა, რომ მაგის გარეშე შესაძლებელია ძალების კონსოლიდირება, შესაძლებელია მათ შორის წეღან რაც ვთქვი, შეთანხმება რაღაცა პროცედურებზე, რომ მაგის საჭიროება როცა დადგება, როგორ ვიღებთ მაგ გადაწყვეტილებას, მაგრამ თუ მაგის საჭიროება დადგება, მერე მე შემიძლია შეკბიდე ერთადერთ იმას, რომ მე მაგაზე ვიმუშაებ, რომ თუ დავინახე, რომ აი მაგის საჭიროება დგას, თუნდაც იმისთვის, რომ ალტერნატივა დავანახოთ ქვეყნის შიგნით, ან ალტერნატივა დავანახოთ ქვეყნის გარეთ ჩვენ მეგობრებს, რომ ეგეთი ერთი უნდა გამოიკვეთოს, მე ვიმუშაებ მაგაზე, რომ ეგეთი ერთი ლიდერი გამოიკვეთოს ამ მოთამაშეებს შორის, არ ვიცი პოლიტიკოსი იქნება ის თუ არა პოლიტიკოსი იქნება, მაგრამ მე ვიმუშაებ მაგაზე, თუ დავინახე მაგის მე თუ დავიჯერე, რომ მაგის საჭიროება დგას, მე ვიქნები ზოგადად როგორც ეხა დავდივარ ამდენი წელია და ყველას ველაპარაკებ იმაზე, რომ ძალების კონსოლიდირება უნდა, ეგრე დავიწყებ სიარულს და მივალ მაგამდე და მივალ ისე, რომ რავი, მაგის გამო არ დავშლი პროცესს რა. გამორიცხულია, დაჟე არც ჯერა რომ კი იმუშავებ, მაგრამ სხვებს აქვთ ეს გათვისებები. აა მე თუ დაინახე მზად არიან სხვები ამაზე? აუ, რა ვიცი, მე რა. ანუ მე რას ვამბობ, ისე თუ თქვენ ეს სხვები გიჟები ხო არ არიან მართლა, რომ ვერ გადარჩება ვერავინ, კაცო და მაგის გააზრება აქ ყველას მართლა, მიუხედავად იმისა, რომ რთული ხასიათები აქვს, მიუხედავად იმისა, რომ ერთმანეთს არ ენდობიან, მაგის გააზრება ყველა აქ, რომ ყველას აქვს, რომ ვერ გადავრჩებით. ჩვენ კი არა, რავი, ეხა იმაზეც კი აღარ ვლაპარაკოთ მართლა, რომ რაღაცა ევროკავშირის. ვკარგავთ კი არა და რავი, ყველა იქა ვართ მისული, რომ ქვეყანას ვკარგავთ. რა დროს ევროკავშირიაზე ლაპარაკია, ქვეყანას ვკარგავთ, მართლა მანდ არის ყველა მისული და მერე დრო რამდენი გვაქვს? ან ვიზე მუშაობს დრო შენი აზრით? ჩვენზე თუ ხალხზე თუ ოპოზიციაზე თუ მე არ მჯერა და ეგ ავხსენი რამდენჯერმე, ხო, მე არ მჯერა და ეგ ავხსენი რამდენჯერმე, რომ დრო ხელისუფლება, დრო ამ დე ფაქტო ხელისუფლებაზე მუშაობს. მესმის, რომ ერთ-ერთი არგუმენტი რომელსაც იყენებენ ხოლმე არის ის, რომ ხალხი გარბის. ხო, ხალხი გარბის. ხო და მაგრამ არა, მე მანდ მაქვს აი ხალხი რატო აღარ გამოდის, იცი, ქუჩაში რომ შეეგუა ზოგი ამ სიტუაციას. ზოგმა იმედი დაკარგა გამარჯვების. აი წარმოიდგინე შარშან როცა კობახიძემ თქვა რომ ვაჩერებთ პროცესს ევროკავშირთან, ვაპაუზებთო თქვა, ამის გამო რამდენი ადამიანი გამოვარდა ქუჩაში და დღეს ყოველდღიურად ლანძღავენ ევროკავშირს. ანუ ამ ერთი წლის განმავლობაში ის გააკეთეს, რომ ადამიანები შეაჩვიეს. მაშინ ადამიანებისთვის ჯერ კიდევ ერთი წლის წინ წარმოუდგენელი იყო ევროკავშირზე ცუდი ეთქვა. მთელი ხალხი ქუჩაზე გამოვიდოდა და ეჭვის ქვეშ დაეყენებინა ევროკავშირი. დღეს შეაჩვიეს ხალხი, რომ ევროკავშირი არის ისეთივე რაღაცა ცუდი, როგორც რუსეთი, ასე შემდეგ. ამას შეაჩვიეს ხალხი და ევროკავშირზე ეხლა რო თქვა საერთოდ დღეს რომ საერთოდ ვწყვიტავთ, აღარც ვაპირებთ არასოდეს ევროკავშირში გაწევრიანებას, ამას ხო არ ამბობენ ჯერ ოფიციალურად. ეს რო თქვას, ხალხი აღარ გამოვა ჩემი აზრით ქუჩაში. მაგაზე ორ ესეცად შეაჩვიეს ჩემი აზრით, ანუ რაღაცა ზღვრებს გადაიარეს და შეაჩვიეს იმას, რომ პირდაპირ ეუბნებიან ხალხს, რომ ჩვენ ესე ფუფუნებაში ვცხოვრობთ, მაგარი მანქანებით დავდივართ, იმაზე, სად მალორკაზე და იქ სახლებს ყიდულობ და ასე შემდეგ და ფეხებზეც კიდია, თუ გამოხვალ გარეთ დაგამტვრევ თაყვას. ეგ არის რო ვიძახდი ხოლმე, რომ ჩეჩნეთიზაციისკენ მივდივართ, ხო, ეგ არის ჩეჩნეთიზაცია, როცა უკვე აღარ მალავენ საკუთარი ცხოვრების სტილს, აღარ მალავენ რომ ფულს იპარავენ, აღარ მალავენ რომ ამ ფულით კარგად ცხოვრობენ, ბევრად უკეთესად ცხოვრობენ, ვიდრე რიგითი მოქალაქეები და ფეხებზეც კიდიათ, მაგრამ ერთი რო ეს ბრაზი და პროტესტი რაღაცა მე არ მჯერა რომ სადმე წავიდა, მეორე თუ რამე კვლევა ვნახე მე ბოლო ჩატარებული და მათ შორის ეხაც მანახეს რაღაცა ბოლო ისა, ყველა აჩვენებს რომ ეს პროპაგანდა მარტო მაგათ ბაბლზე მუშაობს და მაგ ბაბლის იქით ვერ გადიან, რამდენიც არ უნდა ლანძღოლო ევროკავშირი ამ ქვეყნის მოქალაქეების აბსოლუტურ უნარისობას და ისე 80%-ია დაახლოებით, მაინც ესმის რომ მისი შვილისთვის ჯობია რომ მისმა შვილმა იცხოვროს გერმანიის ნაირ ქვეყანაში ვიდრე რუსეთის ნაირ ქვეყანაში. აღარ აქვს სიბრაზე მაგის გამო. ანუ აქვს ოღონდ ეშინია გამოსვლა და მაგშიშის დაძლებაზე რაც წეღან ვილაპარაკე ისევ ეგ არის რომ მაგშიშის დაძლევა სჭირდება რომ დაინახოს გასაგები გუნდი რომელიცაც აქვს გასაგები გზა გამარჯვებამდე. მაშინ გარისკავს და მაგშიშს დაძლევს, ისე აღარ რისკავს, იმიტომ რომ ფასი აეწია, ფასი გაზარდა რეჟიმმა. მაგრამ ის რომ რეჟიმზე მუშაობს დრო, მაგისი არ მჯერა, იმიტომ რომ ერთი რომ არ ჩანს რომ ხალხის განწყობები დასავლეთის მიმართ და ევროკავშირის მიმართ რაღაცა რამენაირად შეიცვალა ამ პროპაგანდის გამო და ასობით მილიონს ხარჯავენ მაგაში, მარტო იმედს აქვს რაღაცა ნახევარი მილიარდი თუ რაღაცა ვალი დაგროვებული, რაც უბრალოდ ნიშნავს რომ ეს არის ჩვეულებრივ მანქანა პროპაგანდის, რომელიც ფულს ასხავენ, ხო? მაგრამ მეორე ქვეყნიდან გაქცევას რაც შეეხება, პრობლემა არის ის, რომ და მაგას ვერ გავექცევით, პრობლემა არის, რომ აქტიური ხალხი გარბიან და ჩემი მხარდამჭერები ყველაზე აქტიური ხალხი, რომელიც თუნდაც ჩარშან ნოემბერ-დეკემბერში ჩემ გვერდით იდგა, დიდი ნაწილი წავიდა, ქვეყნის გარედან მეხმარებიან ეხლა. მანამდე 20-20 არჩევნების მერე წავიდა ასევე ჩემი მხარდამჭერების ძალიან დიდი ნაწილი და ესენი იყვნენ აქტიური ადამიანები, რომლებიც ქუჩაში იდგნენ ჩემთან ერთად. ეს პრობლემა არის, მაგრამ ჯამში პროპორცია არ იცვლება. იმიტომ რაც იმედი ქრება, მით უფრო მეტი ადამიანი წავა. აქტიურების წასვლა არის პრობლემა, მაგრამ ჯამში პროპორცია მერაბ არ იცვლება და მაგის ახსნას ვცდილობ ყველგან, რომ ეგ მითი მოუკლა, რომ ჩვენ ვართ მინიმუმ ორჯერ მეტი. ყველა კვლევა მაგას აჩვენებს, მინიმუმ ორჯერ მეტი ვართ იმათზე. არა, ორჯერ მეტი არა ხართ, იმიტომ იმ გამოკვლევაში ვინც ამბობს, რომ მე ევროკავშირი მინდა, ოცნების მხარდამჭერები არიან ნახევარზე მეტი. კი, არა, მაგას ამბობენ, რომ მინდა ევროკავშირის ოცნების მხარდამჭერები, აი იმის გამო რომ რეალურად მაინც ორჯერ მეტი ვართ. მაინც ოცნებას უჭერენ. მაინც ორჯერ მეტი ვართ. ისინი ევროკავშირიც უნდათ და ოცნებას უჭერენ მაინც მხარს და კი, გეთანხმები. ეტყვის ამ ხალხს დღეს რატო არის? მაინც ორჯერ მეტი ვართ ხო, გიხსნი რომ მაგაში გეთანხმები. იცი 80% ევროკავშირის მხარდამჭერი, რომ ჯერ ოცნებას არ უთქვამს, რომ ევროკავშირი არ გვინდა საერთოდ. ამას არ გუშინ წინ ირაკლი კობახიძე აბუ-დაბიში გამოვიდა. ვერ ამბობს სადღაც იყო და თქვა რომ ჩვენი მიზანი რა თქმა უნდა ევროკავშირში გაწევრიანება. მაგას ვერ ამბობს. ვერ ამბობს რაღაც ან ხვალ რო ეს ზღვარიც გადალახოს ოცნებამ და თავის ამომრჩევლებს უთხრას რომ მორჩა ევროკავშირი ჩვენ აღარ გვინდა, ეგ 80% ჩამოვა, არ ვიცი, შეიძლება 50%. არა, მაგისი არ დაიჯერო. იმიტომ რომ მისი ამომრჩევლები გაყვებიან ეგრევე ოცნების რიტორიკას. არა, ეგ ამბავი მგონია რომ პირიქით არის. მე მგონია რომ მე უკვე აღარ მგონია. კაი, მე გეტყვი მე როგორ უყურებ რა, შეიძლება მაგაზე ვერ შევთანხმდე, მე გეტყვი მე როგორ უყურებ. მე მგონია რომ რუსებმა ისწავლეს უკრაინაში თავის დროზე, რომ პირდაპირ არ უნდა თქვან, რომ ევროკავშირისკენ აღარ მიდიხარ, იმიტომ რომ მაგის შედეგად მიიღეს მაიდანი. ამიტომ საქართველოში ამ ოპერაციას რასაც ატარებენ, ატარებენ განსხვავებულად. ხო, იმიტომ ჯერ არ მოუმწიფებიათ. ორი პროპაგანდის ხაზი მუშაობს. ხვალ ზეგ მოამწიფებენ. ხო და მე მაგას ვთქვა მინდა ზუსტად, რომ წლებია ხარჯავენ ასობით მილიონს პროპაგანდაში, მაგრამ მიუხედავად მაგისა, რამდენიც არ გაზომეს თვითონაც ხედავენ, რომ ეს არ ჩამოდის 80%-ს ქვემოთ. ანუ ადამიანებს ეს იმაზე კი არ არის ევროკავშირი მოგწონს, არ მოგწონს, ევროკავშირში. მის ღირებულებები გესმის, არ გესმის, მაგაზე არ არის, დადის მარტივ რაღაცაზე, მშობლის ინსტინქტამდე დადის საბოლოო ჯამში. რომ სად გირჩენია შენმა შვილმა იცხოვროს. კაი, ევროკავშირზე გელაპარაკებიან, რომ სიგინჯებს, მაგრამ ხო იცი რომ ევროკავშირში ცხოვრება ჯობია, გროზნოში ცხოვრება. ეგენი მაგას კი არ ეუბნებიან, რომ ევროკავშირში ცხოვრება არ ჯობია რუსეთში, ეგენი სხვა რამეს ეუბნებიან. ვერ ცვლიან პროპაგანდას სხვა რამეს ეუბნება, რომ ევროკავშირი, ისინი ეუბნებიან, რომ ევროკავშირი კი არის კარგი, შენ თუ ეკითხები ადამიანს, რომ ევროკავშირი გირჩევნია თუ რუსეთი, გეუბნება რომ ევროკავშირი გირჩევნია. მაგრამ პროპაგანდა იცით რას ეუბნება? ევროკავშირი კი გირჩევნია, მაგრამ ევროკავშირში ისკენ წასვლა შენ შეიძლება დაგიჯდეს რუსეთთან ომად. და მერე ეუბნება, აი აბა მშვიდობა გირჩევნია თუ ევროკავშირი? კი, ვიცი რომ და აი იქ უკვე ის მშვიდობას აირჩევს და არა ევროკავშირს. ხო, მაშინ აი ასე რომ ასე უყენებს პროპაგანდას. საკეთო შენ რუსს რას ეუბნებიან, იცი? ერთი ეუბნებიან რომ ჩვენ მაინც არავინ არ მიგვიღებს ევროკავშირში და როგორც ნატო გვატყუებდა აქამდე ღია კარით, ისე მოგვატყუებს ევროკავშირიც. მეორე ეუბნებიან რომ და აჯერებენ რომ ჩვენ არავინ არ შეგვეკითხება მაგას. დიდი ბიჭები როგორც გადაწყვეტენ და გადაინაწილებენ მსოფლიოს ამერიკა და რუსეთი და ჩინეთი და თუ იტყვიან რომ საქართველო უნდა იყოს რუსეთი, იქნება რუსეთი და დამთავრდა და ჩვენ არავინ არ გვეკითხება და რა აზრია ქუჩაში გამოსვლას ან რამეს და მესამე ეუბნებიან მაგას რომ თუ ჩვენ მაინც არ მოვიშლით ჩვენსას და მაინც წავალთ ევროკავშირში და რუსეთი არ გაგვიშვებს და დაგვიწყებს ომს. და მორჩა დამთავრდა. და მაგ ყველაფერს რასაც ეუბნებიან, მაგის იჯერა იმ დაახლოებით 30% ქვემოთ არიან იმ ბაბს, რომელიც ყავთ ამ საინფორმაციო ობიექტში მოქცეული და რომელიც მათ შორის ფულით ყავთ მობმული, მათი დიდი ნაწილი ყოველ შემთხვევაში. მაგას ვერ ცდებიან, მაგას გეუბნები, რომ მიუხედავად იმისა, რომ ასობით მილიონი ჩაასხეს, ეგ რაღაცები ვერ შეცვალეს. როგორ არ არის გაცვლილი, იზომება Facebook-ზე ადამიანები, რომლებიც სულაც არიან ოცნების მხარე, არ არიან ოცნების მხარდამჭერები, საკმაოდ თანამაბადაც აკრიტიკებენ ოცნებას, მაგრამ საგარეო პოლიტიკა ოცნების მოსწონთ. და ამბობენ, რომ დიახ, ჩვენ უნდა ვიყოთ ეხლა ბუჩქებში, დიახ, ჩვენ გვეომება, დიახ, ჩვენ არავინ არ გვკითხავს არაფერს. ვიცი რომ ეგეთ ხალხი და ასე შემდეგ. ეგ ხალხი ეგ ხალხი საბოლოო ჯამში მიდიან და ისევ აი 30% ნაწილი არიან ეგ ხალხი ვიზეც ჩემ ელაპარაკები, რასაც რაც იზომება სოციოლოგიაში და ჩანს რომ ეგ 30% ზემოთ მაინც ვერ ადიან. ნუ რავი, გადაუწყვეტელების, გადანაწილები და რაღაცებით ადიოდნენ ცოტა მეტზე, მაგრამ ჯამში მაინც ვართ ორჯერ მეტი. და შესაბამისად ეგ პროპორცია რომ შეიცვალოს მათ სასარგებლოდ, ყოველ ერთ გაქცეულ ქვეყნიდან გაქცეულ ოცნების მხარდამჭერზე უნდა გაიქცეს აქეთ და მხრიდან სამი, რაც არ ხდება. კოცები გარბიან უფრო მეტი, ჩემი აზრით, ვიდრე სხვები. ამიტომ ეგ პროპორცია არ იცვლება იმათ სასარგებლოდ, რაც არის პრობლემა არის ის, რომ აქტიური ხალხი გარბის აქეთ და მხრიდან. მაგრამ ჯამში ისინი პროპორციას, მაგ პროპორციას ვერ ცვლიან და მაგიტომაც უწევთ ორი პროპაგანდის ხაზის ქონა ერთდროულად. ერთი მხრივ უნდა იძახო, რომ ევროკავშირისკენ მივდივარ და მეორე მხრივ უნდა იძახო, რომ ევროკავშირი არის ცუდი. რომ ევროკავშირში თუ შევალთ, ევროკავშირი იქცევა, იშლება, იქ არის გარყვნილება, ბლა ბლა, სიგიჟე ხო რაც იყო საბჭოთა პროპაგანდა ხო გახსოვს შენც გემახსოვრება ეხლა იპოვიან, ანუ იმედს მე ხო ტელევიზორს არ უყურებდი 3-4 წელი სანამ დამიჭერდა, იქ უყურებდი ხა იმედს და პოზიტივის და აი ჩვეულებრივ საბჭოთა ოღონდ დღევანდელ რუსეთთან შედარებით უკეთესი, მაგრამ საბჭოთთან შედარებით ბევრად მდარე პროპაგანდა არის. პოულობენ, აი იპოვიან, რა ვიცი, რომელიღაცა ევროპის რომელიღაცა ქვეყანას, სადაც რაღაცა გაფიცვა არის და მაგაზე აქვს ჩავლებული და ნიუსია რომ აი ნახეთ საფრანგეთში გაფიცვა არის და ვსო დაიქცა საფრანგეთი, დაიქცა ევროკავშირი. მერე იპოვიან სადღაცა არ ვიცი, შიშველი ხალხი გამოვა იქ სადღაც არ ვიცი იმაზე მიტინგზე და ანახებენ რომ აი ნახეთ გარყვნილი ეგ არის მეორე საკითხი და უმნიშვნელოვანესი საკითხი, რომელზეც ამ თქვენმა ერთობამ უნდა იმუშაოს, რომ ანტიპროპაგანდისტული ცენტრი არის საჭირო, რომელიც პასუხს ყოველდღიურ რეჟიმში უნდა მარტო მაგას კი არ აკეთებენ. შალვა პაპუაშვილი ყოველდღიურ რეჟიმში დგას და შალვა პაპუაშვილს რატო არ ალაპარაკებენ ამას, ხო პარლამენტის თავმჯდომარეს? იმიტომ რომ ვიღაცას ხო შეიძლება დაბალი რანგისას ალაპარაკონ, მაგრამ იმიტომ რომ შალვა პაპუაშვილს უფრო მეტი ადამიანი მოусმენს. რა თქმა უნდა, თქვენი მხრიდანაც უნდა არსებობდნენ ლიდერები, რომლებიც ყოველდღიურ რეჟიმში ამას პასუხს გასცემდნენ. ეს როგორც მანქანა მათი მხრიდან მუშაობს, აქედანაც მანქანა უნდა მუშაობს. მაგაზე არ გამართებენ. ესეც არ არის. მაგაზე მქონდა ლაპარაკი ჯერ კიდე მარიოტთან რო აი საბას ხვიტარიძე რის გამოც არის დაჭერილი გარეთო ტიტუშკები დაგვახვედეს, პოლიციელები დაგვახვედეს ტიტუშკების ფონობით, იქ ქონდა მაგაზე ლაპარაკი. ხო და ანუ ლაპარაკის იქეთ რატო ვერ წავიდა მერე? მაშინ ვერ წავიდა, იმიტომ რომ შეთანხმებას ვერ მივაღწევთ. ანუ მივაღწიეთ იმაზე რომ მნიშვნელოვანია. აი გეტყვი მაშინ რა მოხდა, მოგიყვები, მაშინ მოხდა ის, რომ ეგ იყო ჩემ მე ვთქვი რომ ეს არის გასაკეთებელი, დამეთანხმდა, მერე როგორც ინიციატივა, როგორ არის ინიციატივა ნაკაზუებმა ქართულად რომ ისჯები რომ ინიციატივაზე, მე შემტენეს, მეთქვი ოკეი, მეთქვი მე გავაკეთებ, თქო, მერე გაირკვა რომ მე რო გამეკეთებინა ეს, გამოვიდა რომ მარტო რაღაცა ჩვენი კოალიცია ჩაიწერდა ამაზე რაღაცა ქულებს, ამიტომ მერე შეთანხმდა რომ არა ერთი კაცი არა და ოთხმა უნდა გავაკეთოთო, ანუ ოთხივე პოლიტიკური ჯგუფის წარმომადგენელი უნდა ყოფილიყო, მერე რო დავიწყეთ და ოთხმა გავაკეთეთ ერთად. პირველი შეხვედრის მერე უკვე ლიდერები აღარ მოვიდნენ მეორე შეხვედრაზე, მე ლიდერები რო აღარ მოვიდნენ, მერე არც ერთი, არ ვიღაცა ერთი ლიდერი არ მოვიდა, მერე უკვე არც ერთი კოალიციიდან ლიდერი არ მოვიდა, საბოლოოდ დასრულდა ისე, რომ ისეთი ხალხი აკეთებდა მაგ ვირფშს, რომ მედიას აღარ აინტერესებდა იმ ხალხის მოსმენა და საბოლოო ჯამში მოკვდა ეგ ამბავი, მაგრამ ეგ ხდება ორი წლის, სამი წლის წინა, ორი წლის, ეგ არის ორი წლის წინანდელი ამბავი და ეხლა მგონია რომ მაგაზე შეთანხმება მოხერხდება რა. ხო, არ ეგ მაგალითი აჩვენებს, რომ უნარი არა აქვს ამ ოპოზიციას, თუნდაც ერთი რაღაცა გააკეთოს. ორი წლის წინანდელი ამბავია, მე მგონი რომ მაგას გავცდით ეხლა და ბევრად წინა ვარ წასულები. ხო, მგონია, მაგრამ რავი. ნუ რავი, მე ოპტიმისტურად ვარ. საქმემა თქვენმა გამოგაჩინოთ. კი, ბაზარი არ არის. ხო, ეხლა გადავიდეთ შენ პირად საკითხზე, ანუ გირაო როცა გადაიხადე ამაზე, ხო, ეხლა ბოლო დროსაც მოვისმინე აგერ ლელოსგან კომენტარი, რომ აბა ჩვენმა ლიდერმა რო გადაიხადეს, მაშინ რეჟიმთან თანამშრომლობა იყო და ეხლა აღარ არის თანამშრომლობა და ბრძოლა. მე ველაპარაკე მაგაზე ლელოს, იმიტომ რომ მან ფაქტობრივი შეცდომები იყო ის, რაც გრიგოლ გეგელიამ მილაპარაკა იმ ეთერში. მესმის, რომ დიდი წნეხის ქვეშ იყვნენ მაშინ და ვიღაცები მართლა აგინებდნენ მაგ არგუმენტებით, მაგრამ მე საჯაროდ მაგ დაწერილი და მათ შორის ეს პოსტი ჩაუგდე ლელოს რო ცოდნობდა, საჯაროდ მაგ დაწერილი, რომ მაგის გამო პოლიტიკოსების დამონათება არის სისულელე და არ შეიძლება რომ საბოლოო ჯამში ეგ არის ინდივიდუალური გადაწყვეტილება და არასოდეს არც მე და არც ჩვენი კოალიციის არც ერთ წარმომადგენელს არ გაუკეთებია ეგეთი ტიპის კომენტარი, რომ გირაოს გადახდა არის რეჟიმთან თანამშრომლობა. სული სისულელე არის. პირიქით საწინააღმდეგო კომენტარები გვაქვს ნაკეთები და მათ შორის მე საჯარო პოსტი მაქვს მაგაზე დაწერილი. ამიტომ იმის გამო რომ ვიღაცები მაგ არგუმენტით ამონათებდნენ, ეგ რაღაცა ეხლა ჩვენ მოგვაცხო არასწორია, მაგრამ მაგ თემაში შესვლაც არ მინდა და მაგაზე კამათიც არ მინდა რა ველაპარაკე. არა მაქვს, არა ჩემთან ურთიერთობაში მათ გაგების პრობლემა არა აქვთ. გაიგეს რომ ეგ ამბავი ტყუილა მომეხოცა მე და მათ შორის მითხრეს რომ რავი იმედმა გაქარდა არასწორად. თუმცა მერე მე ტექსტი რო ვნახე, რავი იდეაში სწორადაც გაქარდა იმედმა, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში შინაარსი მისი კომენტარის, გრიგოლის კომენტარის ეგ იყო, მაგრამ ეხლა მაგაზე, აი მაგის გამო ეხლა დავიწყო მე რაღაც აქედან იქით ტალახის რო და არა ფაქტობრივად არაზუსტი კომენტარი იყო გრიგოლის მხრიდან, იმიტომ რომ გასაგებია რომ ძალიან ბევრი ხალხი მაგის გამო აგინებდა. მე სხვა არგუმენტებით ოღონდ ნათელი იყო საკითხი. მე სხვა არგუმენტებით ოღონდ. არა, ნათელი არ იყო. ჯერ ერთი ნათელი არ იყო და როცა გადავიხადე, მე რო არ გადავიხადე თავის დროზე გირაო, ჩემი არგუმენტი მაშინაც არ ყოფილა ეგ, რომ გირაოს გადახდა თანამშრომლობა რეჟიმთან. სულ სხვა არგუმენტების გამო არ გადავიხადე და ეგეც საჯაროდ დავწერე, რატო არ ვიხდიდი. და ეხაც რატო არ იხდიდი? დამოკიდებულების თანამშრომლობა კი არ იყო. ანუ ჩემი დამოკიდებულება იყო მაშინაც და ეხლაც დამოკიდებულება იყო ეგეთი, რომ ანუ ესენი არიან უზურპატორები, ძალაუფლება ხელში აქვთ ჩაგდებული და გავალდებულებენ რაღაცების გაკეთებას შინაარსის გარეშე. ანუ როგორც გირაოს გადახდას მთხოვდნენ მე, რომელსაც შინაარსი არ ქონდა. ანალოგიად შეიძლება მომთხოვო ნებისმიერ სხვა რაღაცას. მე მომყავდა ხოლმე მაგალითი, რომ მაგალითად რომ მომთხოვო, რომ გავიკეთო იმის კლოუნის წითელი ცხვირი, უნდა გავიკეთო თუ არ უნდა გავიკეთო რა. და ის არგუმენტები, რომელიც იყო ხოლმე საწინააღმდეგო, რომელსაც მე მეუნებოდნენ, რომ უნდა გადავიხადო, იყო ეგ, რომ დაიკიდე კაცო, მნიშვნელოვანია შენ გარეთ იყო და რაღაცები გააკეთო და მაგ მხრივ არც ერთად არაფერი. მაგ მხრივ არაფერი, ხო, რაღაცებს შეხვედე სხვანაირად და ეგეც ავხსენი რა, ჩემი არგუმენტები დავწერე. შემელო საწინააღმდეგოს ახსნაც კი არ გამიჭირდებოდა უბრალოდ. მე რო ჩემ თავს შევხედე, როგორ უფრო გამიჭირდებოდა მოკეთ ამ საქმის კეთება, რასაც ვაკეთებ და გაგრძელება მივხვდი რომ უბრალოდ ისე უფრო გამიჭირდებოდა. ანუ მე რო ეხლა კიდე არ გადამეხადა, რო დამეწერა არგუმენტები, რატო არ ვიხდი და რაღაცა, ეს მარტო ჩემი ამბავი არ იქნებოდა, იქნებოდა კიდე სხვების ამბავიც. პლუს რაღაცა არგუმენტი, რომელიც არ ვიტყვი ვინ, მაგრამ ნუ რავი, მეგობარმა რომ მელაპარაკებოდა და მეკამათებოდა ის არგუმენტი, მართლა ლეგიტიმური არგუმენტი იყო, რომ რავი, ხო, ესე გამომდისო, რომ შენ უბრალოდ გამოდისო, რომ ხო, აი მე გეტყვი რა იყო, ორი არგუმენტი იყო, ერთი რომ ჩემი ამბავი არ იყო და მარტო ჩემი ოჯახი არ იყო ამაზე დამოკიდებული, სხვების ოჯახებიც ხდებოდნენ ამაზე დამოკიდებული ჩემ გადაწყვეტილებაზე, ეგ იყო ჩემთვის მნიშვნელოვანი ამბავი, რაც მაწუხებდა და მეორე იყო ის, რომ უბრალოდ მითხრა ამ ჩემმა მეგობარმა, რომ ნუ ეხლა პროსტო გაიჩითეო რაღაცა გიჟი ტიპიო, რომელიც უბრალოდ შეგისწავლესო, ნახეს რომ რაღაცა ხისთავიანივით იქცევიო, რაღაცაზე რომ გაჭედავ, არასოდეს იმას არ იცვლიო და მაგაზე აგაგდებენ და იყენებენ შენ წინააღმდეგო და ნუ სწორი იყო რომ ასე ვთქვათ გადაიხადე. ხო, თუმცა ის არგუმენტი რაც მე მქონდა, რატომაც არ ვიხდი, ის არგუმენტი ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი არგუმენტი იყო. ადამიანებს უბრალოდ არ ესმით, მე ხო მეც და სხვა ადამიანებს ხო ვისაც პოლიტიკოსები ქვია, ჩვენ ხო რობოტები არა ვართ. ჩვენ ხო რაღაცნაირად ფუნქციონირებთ რა და ჩემი ფუნქციონირებისთვის, ეხლა აი მაგალითად გეტყვი რა, იმ დღეს რამდენიმე დღის წინ რუსთაველზე ვიყავი და ქალბატონი მოვიდა და რაღაცა რა ვიცი, რატოღა ჩემი მხარდამჭერი იყო, არ ვიცი, მე არ ვიცნობდი სახეზე და დამიწყო საუბარი იმაზე, რომ მე რაღაცა იქნებო რამენად მოახერხო, რომ ქვეყნიდან წახვიდეო და რაღაცა გარედან დაეხმარო პროცესსო რა, რომ იმიტომ რომ რაღაცა ნერვიულობ იმაზეო და მარტო მე არა ვარ ეგეთიო, ბევრი ნერვიულობთო აქო იმაზეო, რომ შეიძლება ისევ დაგიჭირონო და გარედან ხო უფრო მეტ შეძლებო და რაღაცა და აი რაღაცა აი მე ხა იქაც ხო რაღაცა საათი ხო ვერ ელაპარაკები და რაღაცა 5 წუთში ვეცადე რომ ამეხსნა, რომ მესმის ეგ ყველაფერი რაღაცა, მაგრამ მე სხვანაირი ადამიანი ვარ. მე რო ეხა გარეთ გავიდე ქვეყნის გარეთ ხო? ჯერ ერთი პასპორტი და ის ჯერ ჩავამართეს და მართლა მარტო მაგ შემთხვევაში გამიშვებენ ეგეთი ეჭვი მაქვს, თუ ვეტყვი რომ всё წავალ და აღარ ჩამოვალ თქო, მაგრამ მე არაოპერაბელური ხვდები. ანუ მაგას ვერ ვაგებინებ ადამიანებს, რომ მე ეგეთი ადამიანი ვარ, რომ მე ფუნქციონირებ მარტო ისეთ შემთხვევაში, როცა რაღაცა ისეთ ნაბიჯებს ვდგავ, რომელიც მერე ღამე მაძინებს. მე თუ ღამე არ მძინავს და რაღაცა მაწუხებს, არაოპერაბელური ვარ, ანუ ვერაფერზე ვერ ვერთვები, წიგნს ვერ ვკითხულობ, მუსიკას ვერ უსმენ, ვერაფერზე ვერ ვფოკუსირდები, მანამ სანამ რაღაცა მაქვს ხინჯად ჩარჩენილი და მაწუხებს, მანამდე შანსი არ არის, ანუ ვეღარ ფუნქციონირებ. მე რო ჯერ ერთი რო არასოდეს ამ ქვეყნის გარეთ არ მიცხოვრია. ანუ ადამიანებს არ ჯერათ ხოლმე, მაგრამ არ მიცხოვრია. ამ ქვეყნის გარეთ კი არა, თბილისიდან ვერ გავდივარ. ერთ კვირაზე მეთხას თბილისიდან რო გავდივარ, ჩვეულებრივად მეწყება დეპრესია და უნდა დავბრუნდე ისევ თბილისში და მე რო სადღაც გავიდი აქედან და მით უმეტეს რაღაცა განცდა მქონდეს, რომ ეს იმიტომ გავაკეთე, რომ რაღაცა არ ვიცი, ამ რეჟიმის იმას წრეხს ვერ გავუძლევ თუ რაღაცა, მე ვხდები არაოპერაბელური. ანუ всё, ვერაფერს ვერ გავაკეთებ გარედან, თორე კი რა თქმა უნდა ხა შემიძლია წავიდე რა შეხვედრები გამართო, ვიღაცას დაველაპარაკო, რაღაცები ვაკეთო, მაგრამ ეგ არ მე აღარ ვიქნები მე და დავიშლები, ჩამოვიშლები და დამთავრდება. ხო, ეგ ჩემთვის ეს გირაოს ამბავიც მაშინ იყო ეგ ამბავი, რომ მე თუ ეგ განცდა მაქვს, რომ რეჟიმი მაიძულებს, ეხლა რიჟიკა რა ქვია იმას, კლოუნის ცხვირი გავიკეთო და ეგრე ვირბინო და ამას ვაკეთებ, იმიტომ რომ რა ვიცი, გარეთ დავრჩე და რაღაც გავაგრძელო მუშაობა და რაღაცა, ვერაფერს ვერ გავაგრძელებ და ვერ გავაკეთებ. ეგ განცდა მქონდა მაშინ. და ეგ იყო ჩემი ერთადერთი არგუმენტი და არანაირი რეჟიმთან თანამშრომლობა და რაღაცები არ მიხსენებია, საერთოდ პირიქით, რო ვნახე რომ ვიღაცებს აგინებდნენ მაგის გამო, დავწერე საჯაროდ პოსტი, რომ ნუ შვებით, ანუ იდიოტობა ამის კეთება. ხო და ამიტომ რავი, ხა გრიგოლმა მესმის რაც ილაპარაკა, ჩემზე რატო იმას ქნა ეგეც არ ვიცი, მაგრამ ფაქტობრივად არაზუსტი ის იყო, ტყუილა გამოისროლა ჩემსკენაც და ჩვენი კოალიციისკენაც ეგ ამბავი, იმიტომ რომ არც ერთ მე არ მახსოვს, რომ ჩვენი კოალიციისგან ვიღაცას ეგეთი რამე ეთქვას. და ეხლა საჯაროდ ვიღაცები სოცსქემებში მაგ არგუმენტებით რომ რაღაც არ ვიცი, ლელოს იმას პრესავდნენ, ეგ რა აქეთ ნუ ისვრი მაინც რა, ისე ზოგადად ვთქვი რა. ბოლოს აუცილებლად მინდა კითხვა, ნახავდი ალბათ თქვენი ყოფილი თანაპარტიელის ვახტანგ მეგრელიშვილის პოსტს. და სკრინი ჩამიგდეს კი, რამოდენიმე არა, სადაც ნუ ახლა გრძელი პოსტია, მაგრამ ის წერს იმის შესახებ, რომ აი ჩვენზე რო ზურა ამბობსო, რომ რეჟიმთან შეკრულიაო, მე როდესაც არასოდეს არ მithქვამს ეგეთი რამე. მთავარი იყო ის, რომ მან თქვა, რომ როდესაც პარტია გირჩი შეიქმნა თავის დროზე, ზურა ნაციონალური წავიდა ისევ სადღაც იმაში. ნაციონალური მოძრაობიდან წამოვიდა და მე დამპატიჟეს გირჩი, როცა მივედი, პირველი რაც ვიკითხე იყო, რომ ივანიშვილისგან რა გარანტიები გვაქვს, რომ არც კი დამიშვიაო, რომ ამ პარტიის პარტია შეიქმნებოდა ივანიშვილისგან გარანტიების გარეშეო და რა პასუხი მოვისმინეო, ჩემთვის მისაღები იყო, ანუ ფაქტობრივად ისე გამოდიოდა, რომ მითხრესო დამიდასტურესო, რომ კიო ივანიშვილისგან გვაქვო გარანტიებიო. ერთი რო ვახო არ მოსულა გირჩში, მე წავედი და მე შევხვდი, ვიცნობდი ბენდუსგან, უნივერსიტეტისგან და მე შევხვდი, მაშინ შევხვდი უნივერსიტეტის ტერიტორიაზე და ველაპარაკე და არანაირ მე შევთავაზე, მე ვიყავი პირადად ეგ ადამიანი და არანაირ არც პირველი კითხვა ყოფილა ჩემთან მიმართებაში მისგან და ზოგადად ჩემთან მიმართებაში ეგ კითხვა საერთოდ არ დაუსვია, რამე გარანტიები მაქვს თუ არა ბიძინასგან, არაფერი მსგავსი არ ყოფილა. სავარაუდოდ გულისხმობს, რომ შეიძლება პალიკოსთან ქონდა რაღაცა მაგაზე საუბარი და იქაც მე ეჭვება რომ რამე ეგეთი პასუხი ვინმეს გაეცა, რომ ბიძინას გვაქვს რაღაცა გარანტიებიო. რადგან პალიკო კუბლაშვილი რაღაც ცოტა კი, ვიცი, მე ხო მსმენია მე რა მე ყველაფერი აზრი რომ ბიძინასთან შეთანხმებით შექმნით თქვენ ეს პარტია. მე ხო მსმენია ეგ ყველაფერი და პალიკო არის დღემდე ჩემი მეგობარი და დღემდე რავი რაღაცა აზრი და ეგეთი რაღაცა თუ შეიძლება ვინმეს ვკითხო ხოლმე რაღაცაზე გადაწყვეტილება რო მაქვს მისაღები, რავი გოგა ხაჩიძე არის ეგეთი ადამიანი, რომელიც ისედაც ყოველდღიურად ჩემთან არის და ურთიერთობ და პალიკოც არის ეგეთი ადამიანი და პალიკოს გარდა კიდე მყავს ეგეთი რამდენიმე ადამიანი, რომელსაც აქვს ძალიან დიდი გამოცდილება, მათ შორის არა მარტო გამოცდილება აქვს, არამედ კომუნიკაცია და კონტაქტები აქვს შენარჩუნებული უამრავ ადამიანთან. მიუხედავად იმისა, რომ საჯარო პოლიტიკაში აღარ არიან ეს ადამიანები არც ერთი, რავი, ბევრი რაღაცები ესმით, ბევრი ადამიანი, მე რო ვიღაცა რო მოდის ჩემთან და ურთიერთობის დაჭერა უნდა, დღემდე რო არ ვიცი ვინ არის ეს ადამიანი, რავი, ვეკითხები ხან პალიკოს, ხან გოგას, ხან ხო არ ქონია მასთან ურთიერთობი რაღაცა. პალიკო იქნებოდა პერსონად, რომელსაც რაღაც დალაგებული ჰქონდა ურთიერთობა ბიძინასთან. ჩემი აზრით მაშინაც იყო ეს აზრი, რომ გირჩი, იმიტომ წამოვიდა ნაციონალური მოძრაობისგან, პალიკომ წამოიყვანა ბიძინასთან. ხო აღმოჩნდა რომ ბოდვა იყო ეხლა ეგ ამბავი. ხო აღმოჩნდა რომ ბოდვა იყო ეგ ამბავი, რავი ხა მე რატო შეიძლება მაშინ ესე იყო და მე რამე, ანუ რამე მეტყობა მე რომ რომელიმე კონკრეტულ მომენტში ბიძინას რაც აწყობდა ისეთი რამე გავაკეთე. მაშინ შეთანხმება და მერე დაიშალა ეს შეთანხმება. არა, ჩემი აზრით ეგ ყველაფერი იყო, ეგ ყველაფერი იყო უბრალოდ თავის დროზე მაშინდელი ნაციონალური მოძრაობის, რავი ხომ ლანძღავდნენ, თათხავდნენ ამ წამოსვლის გამო, მერე ჩემს მერე ვაშაძე წამოვიდა, იგივე დღე დააყარეს, მერე თვითონ გაიყვნენ და ერთმანეთს იმას შვებოდნენ. ეგ არის ჩვეულებრივი ამბავი რა, ხა როგორ რაღაცა იცი, როგორ შეიძლება ნაციონალური მოძრაობიდან, ანუ პირობითად ვიძახი, როგორ შეიძლება ჩვენი გუნდი წახვიდე, როგორ შეიძლება ესეთი ჩვენ ხო ესეთი კარგები ვართ, რომ ჩვენგან თუ მიდიხარ, ესე იგი. მაგრამ ეგ დამოკიდებულება ყოველთვის არა მარტო ნაციონალურ მოძრაობას, არა ნებისმიერ პარტიას და ნებისმიერ იმას, რომ რაღაცა ჩვენგან თუ მიდიხარ, ეხლა რანაირად შეიძლება თუ წესიერი კაცი ხარ, რანაირად შეიძლება აქედან მიდიოდე, მაგრამ რავი, მე მაგ ამბავში მერე ნაციონალური მოძრაობის ბევრ ადამიანთან, რავი, დამილაგდა ურთიერთობა მიუხედავად იმისა, რომ ლანძღვის იმაში გამატარეს წლების განმავლობაში, იმას ისინიც მიხვდნენ, რომ მე არავის თამაში არ მითამაშე არასოდეს. არასოდეს და თუ რამე რეპუტაცია და ნდობა მაქვს ეხლაც და ყველა მელაპარაკება მარტო მაგის გამო, რომ იციან, რომ მე ყოველთვის ვაკეთებ იმას ისიც მჯერა, ყოველთვის. მათ შორის თუ ვაკრიტიკებ იმის გამო, რომ რაღაცა და იქ რაც ეწერა მათ შორის ვახოს, რავი, თქვა ასე ხარ, რომ რავი, პალიკომ მომცა გარანტიები მაშინ და მე წავალ და ვკითხავ მერე პალიკოს მართლა მიეცი თუ არა გარანტიები. მე მსგავსი რამე არ მსმენია. არა, მე მგონი რომ ეგ არის სისულელე, რავი, ეხლა რაღაცა ვიღაცამ რაღაცა შეიძლება გადაკვეთ უთხრა და იმან მაქედან ეგ დასკვნა გამოიტანა, ეგეთ რამეს უშვებ, მაგრამ არანაირი გარანტიები არავისგან არ მქონია. არასდროს არანაირი გარანტიები არ მქონია. და რასაც იქ წერს მათ შორის, რომ მე რაღაცა იმას გმირობანას ვთამაშობ, არ ვიცი რას ნიშნავს გმირობანას თამაში და ეგეც ხო ის არის ეხლა, რავი, მაგას არ ხვდებიან სახლთან. ანუ არაფერს არ აკეთებს, არაფერს არ ლაპარაკობს, ისე რომ მაგას სახლთან დახვდნენ ტიტუშკები და მე სახლთან მიღბიანი ტიპები მხვდებოდნენ და იარაღის გამოყენება დამჭირდა ორჯერ, მათ შორის ერთ დღე ხაეში სროლა დამჭირდა, რომ გადავრჩენილიყავი. მაგ ეგ არ გაუტაცებია არასოდეს სპეცრაზს იმის გამო, რომ პოლიციას ელაპარაკებოდა რაღაცას უხსნიდა. მე გამიტაცეს ნიკა მოსიაშვილთან ერთად და წიხლების შევდგნენ და მერე ვიღაც ბოქსიორი მოგვიყვანეს და იმან გვირტყა. და ეგ მაგას ეგეთი რაღაცები არ გადაუტანია და ამიტომ შეუძლია ესე აგდებულად ლაპარაკი, ჩემზე კი არა, ზოგადად იმ პროტესტში რო ადამიანები იმაზეც ეგრე ლაპარაკობს, რომ რაღაცა ისინი იქ რაღაცას მაიმუნობენ და თვითონ რო არ გადაუტანია, შეუძლია ესე აგდებულად ლაპარაკობს და ამას ეძახოს გმირობანა. ანუ ადამიანებს, რომლებიც ციხეში ზიან, ბრჭყალებში გმირობანას გამო, ადამიანები, რომლებიც აწამეს ბრჭყალებში გმირობანას გამო, შეუძლია ესე აგდებულად ილაპარაკოს და მან ვცდები თქო მაგას ვიძახი, მე ხო არასოდეს არ მიკადრებია კიდევ რომ მიუხედავად იმისა, რომ ეგენიც რავი ლანძღვის მეც, ჩემი ლანძღვის მეც არაფრით არ იყვნენ დაკავებული კაი ხნის განმავლობაში, ეხლა ბოლო პერიოდში მე მგონი შეეშლენ, მაგრამ არასოდეს არ მიკადრებია, რომ მე თქვა, რომ ეგენი ვინმესთან შეკრულები არიან. არასოდეს არ მიკადრებია, უბრალოდ ვამბობ და ეხლაც ეგ ვთქვი, რომ რავი სხვაგან არიან, კაცო, რაღაც თავის განცდებში არიან, თავის გონკებში არიან, თავის რაღაცა ბრძოლაში არიან, რაღაცა ქიმერებს ებრძვიან და ებრძოლონ, კაცო, მე ხო არა მაქვს პრობლემა. საბოლოო ჯამში რასაც ლაპარაკობენ, ეხლა ეკონომიკაზე რო ლაპარაკობ, რასაც ლაპარაკობენ, ეგენი დარწმუნებული იგივეს ლაპარაკობენ, რასაც მე ვლაპარაკობ წლების განმავლობაში ამ ქვეყანაში. აუ მაგ ნაწილში მგონია რომ ისევ არა ვართ აცდენილები, მაგრამ ამ ბრძოლაში, რა ბრძოლაშიც ეხლა მე ვარ და ბევრი ადამიანია ამ რეჟიმთან მიმართებაში, მაგ ბრძოლაში ეგენი არ არიან, სადღაც სხვაგან არიან. თქვენი კიდევ ერთი წევრი გამოვიდა და მე მაქვს ეჭვი რომ ცოტნეც და სხვებიც მას ეთანხმებიან, ნიკა ობოლაძეს ერთ ეთერში და ფაქტობრივად ასეთ გზას გვთავაზობენ, რომ მოდი შეურიგდეთ ბიძინას. მე არ მგონია რომ ცოტა ჩემი ვუთხრათ რომ ის რა ქვია ლეგიტიმური ხარ ბიძინა, სანქციებს აღარ მოვითხოვ და ბიძინა აღარ დაგვიჭერს, ნუ ნიკა ობოლაძემ ეს ესე გაახმაურა. კი, მაგას იქიდან უსმენდი. მე ეჭვი მაქვს რომ ცოტნეც ეთანხმება, მაგრამ ამაზე ახლა ნუ გავერთობთ, მაგრამ ესეთი იდეა გაჩნდა ოპოზიციურ ფლანგზე, რომ შეურიგდეთ ბიძინას და ბიძინა აღარ დაგვიჭერს და მოუშვებს მარწუხებს და პოლიტიკა დაბრუნდება ქვეყანაში. მოდი ერთი რომ ძალიან ხმამაღალი ნათქვამია ის რომ თქვა რომ ეგეთი იდეა გაჩნდა ოპოზიციურ ფლანგზე, იმიტომ რომ არსად ოპოზიციურ ფლანგზე ეგეთი რამე მე არ მომისმენა, გარდა იმისა რომ ნიკასგან მოვისმინე, მე მგონი ფორმულაზე იყო, ციხეში უყურებდი და რავი, მე რასაც ვფიქრობდი მივწერე ხა ნიკასთან მე მაქვს ძალიან ისეთი უშუალო ურთიერთობა. ნუ ანუ წავაგეთ რა ბიძინასთან, მათი მიდგომა რომ წავაგეთ ბიძინასთან ბრძოლა, არაფერი არ გამოვა და ჯობია პოლიტიკა მაინც დავაბრუნოთ. ფუნდამენტურად ცდარი ამბავია და ნიკასთვის მაგასთან დაკავშირებით მილაპარაკია, მანამ სანამ დამიჭერდნენ, დაჟე აქციების დროს ერთად რო ვიდექით ხოლმე, იქაც მაგ იდეას უახლოდებოდა, მთლად ეგრე არ ქონდა არტიკულირებული, მაგრამ რო უახლოდებოდა უხსნიდი რომ ცდებოდა. მაგრამ ნუ რავი ხა მივიდა მაგ აზრამდე და იქიდანაც მივწერე რომ მეთქი რავი ხა შეცდომა მეთქი მინიმუმ ესე მაინც ნუ გამოხატა მეგით მაგას მეთქი, იმიტომ რომ ჩემი აზრით ფუნდამენტურად ცდარია მეთქი და ცდება იმაში რომ არ ესმის სინამდვილეში რა არის რუსეთის ბუნება. ან არ ჯერა ბოლომდე რომ ჩვენ რუსეთს ვებრძვით ეხლა, ან არ ესმის რა არის რუსული ბუნება და არ ესმის ის რომ რუსეთს თუ რაღაცას დაუთმობ, ის შეგჭამს მერე შიგნეულიანა ბოლომდე და მან ცდება ჩემი აზრით. ან უბრალოდ არ ჯერა ბოლომდე რომ სინამდვილეში ეხლა ეს არის რაღაცა ცივილიზაციური ბრძოლა ჩვენსა და რუსეთს შორის. შეიძლება ან ერთი იყოს, შეიძლება ან მეორე იყოს, მაგრამ ორივე შემთხვევაში ჩემი აზრით ცდარი არის. გასაგებია. მადლობა ინტერვიუსთვის. არაფრის კაცო, მადლობა შენ.